ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობისა, თქვენ უყურებთ არხს, რომლის მაყურებელთა რაოდენობა TMI-ის მონაცემებით 10 თვეში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 67% გაიზარდა და ეს ჩვენი ტელემაყურებლის დამსახურებაა და მადლობა ამისთვის. მოკლედ 2017 წლის იანვარ-ოქტომბრის მონაცემებით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მაყურებელთა რაოდენობა თითქმის ყველა ქართულ არხში უმცირდა რეიტინგის ტოპ 10 ტელევიზიიდან მკვეთრი ზრდა TV პირველს, ანუ ჩვენ და კიდევ ერთ ჩვენსავით პატარა ტელევიზიას, პალიტრა ნიუსს აქვს, თავად პალიტრას ჰოლდინგი პატარა ნამდვილად არ არის, მაგრამ ტელევიზია შედარებით ახალგაზრდა ამ ჰოლდინგში. მოკლედ კომპანია Tri Media Intelligence-ის მონაცემებით, რომელიც საქართველოს სატელევიზიო აუდიტორიას ზომავს, ბოლო 10 თვის მონაცემების შეჯამებით ჩანს, რომ ამ პერიოდში წუთში მაყურებლის საშუალო რაოდენობა შეუმცირდა ტელეკომპანია იმედს 5%-ით, რუსთავი 16%-ით, კომედი TV-ს 25%-ით, საზოგადოებრივ მაუწყებელს 33%-ით, მაესტროს 66%-ით, მარაოს 24%-ით. და ამავე კვლევის თანახმად პირველი ათეულის ტელევიზიებიდან 2017 წლის იანვარ-ოქტომბერში მაყურებელთა რაოდენობა მკვეთრად გაეზარდა TV პირველს 67%-ით და პალიტრა ნიუსს 57%-ით. TMI-ის მონაცემები მომზადებულია, ცხადია, 18+ აუდიტორიის კვლევის მიხედვით, მიხვდებიან, ასე ვთქვათ, ადამიანები, ვინც იღებენ და იცნობენ რეიტინგებს და მის შედგენის თუ გაცნობის ტექნოლოგიებს, ასე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ნდობისთვის, ჩვენ არ დავიშურებთ ძალღონეს, რომ გავამართლოთ ის მაღალი ნდობა და იმედები, რომელიც ჩვენზე არის დაგიწყებული და მაქსიმალურად ვესწრებით ყოველთვის ზუსტი და დაბალანსებული ინფორმაცია წარმოვადგინოთ ჩვენს არხზე. და ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი უკვე დილიდანვე უნდა შემომიერთდეს. ანა, რა სიტყვი, აბა, როგორ მოგეწონა ეს რეიტინგები და შედეგები? დილა მშვიდობის. ზრდა კარგია, თუმცა დაძნებულა, რომ კიდევ უფრო ბევრს შევძლებ და ბევრს მოვახერხებთ, მით უმეტეს ამ არხზე დასაქმებული ყველა ადამიანი მაქსიმალურად ცდილობს, რომ ყველა ის დობის ფაქტორი იყოს გამართლებული და ალბათ ნაწილობრივ გუშინდელი დილაც იყო ერთ-ერთი დილათაგანი თუ დღის ნაწილი, როცა პრემიერ-მინისტრის ოფიციალურ ბრიფინგამდე ჩვენს მაყურებელს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ინფორმაცია სრულად მიეღო, მათ შორის სამინისტროების სტრუქტურულ ცვლილებაზე და მათი ხელმძღვანელების როტაციაზე თუ სიახლეებზე ჰქონდა ცდომა. ასე რომ ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია და რა თქმა უნდა სანდო ინფორმაცია იყოს მაყურებლისთვის მომზადებული. ზუსტად ასეა, ჩემო ბატონო, პრემიერმა ერთ-ერთი თქვა და დაადასტურა, რომ სამინისტროების რაოდენობა 18-დან 14-მდე მცირდება. გიორგი კვირიკაშვილმა მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრები ჩვენივე პირდაპირ ეთერისას დაასახელა და აღნიშნა, რომ დაგეგმილი სტრუქტურული ცვლილებები მოემსახურება მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველყოფას, ქვეყნის სწრაფ განვითარებას შემიძლია დავადასტურო. ეს არის გიორგი კვირიკაშვილის პირველი და ყველაზე მასშტაბური სტრუქტურული რეფორმა, მას შემდეგ რაც ის საქართველოს მთავრობის წევრი და ხელმძღვანელია. მოკლედ რომ შევაჯამოთ, გუშინდელი დღე ეკონომიკის სამინისტროში ბრუნდება დიმიტრი ხუმსიშვილი, ამავდროულად ის პირველი ვიცე-პრემიერის პოსტს ინარჩუნებს და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, რომელსაც უერთდება ენერგეტიკის სამინისტრო და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ბუნებრივი რესურსების მართვის კომპონენტი, ამ ყველაფრის ხელმძღვანელი იქნება. დიმიტრი ხუმსიშვილი კოორდინაციას გაუწევს ეკონომიკური გუნდის მუშაობას, ასე წარადგინა პრემიერმა კვირიკაშვილმა. რადიკალურად სხვა სფეროში მოუწევს ძალების მოსინჯვა და სრულიად განსხვავებული გამოწვევების წინაშე შეიქმნება ეკონომიკის უკვე ყოფილი მინისტრი გიორგი გახარია. ის შინაგან საქმეთა მინისტრი ხდება და როგორც პრემიერმა თქვა, ამ პოსტზე ის მენეჯერული გამოცდილებით შეერჩა. ფინანსთა მინისტრის პოსტს საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი მამუკა ბახტაძე იგავებს. მართალია კვირიკაშვილმა როგორც დაანონსებული იყო ბრიფინგის შემდეგ მედიის შეკითხვებს არ უპასუხა, მაგრამ პირველი კომენტარები თავად მამუკა ბახტაძისაგან გუშინ მოვისმინეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოხდეს ბიუროკრატიული ხარჯების ოპტიმიზაცია და ამავე დროს ეფექტურობის გასვლა, ვფიქრობ, რომ ამას
წარმატებით მივაღწევთ. მინდა ასევე სრული პასუხისმგებლობით გამაცხადო, რომ ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვექნება ქართულ ბიზნესთან, განსაკუთრებულ პრიორიტეტს მივანიჭებთ საშუალო და მცირე ბიზნესთან ურთიერთობაზე. არც ერთი რეფორმა ან საგადასახადო ინიციატივა არ იქნება გატარებული ისე, რომ ჩვენ არ მივიღოთ კონსულტაცია ქართული ბიზნესისგან, ჩვენი სხვა პარტნიორებისგან. ასე თუ ისე, მამუკა ბახტაძის შესახებ ინფორმაცია მინისტრად წარდგენამდეც ჰქონდა. საქართველოს რკინიგზის ტვირთების გადაზიდვის, ზრდის თუ კლების ტენდენციები თუ სახელმწიფო კომპანიის სხვა პრობლემატური საკითხები ჩვენი გადაცემების ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოექცა და მოექცევა მომავალშიც. კიდევ ერთი ახალი კადრი მთავრობაში, რომელიც მინისტრის პორტფელს პირველად იბარებს, განათლების მინისტრია გიორგი კვირიკაშვილმა მიხეილ ჩხენკელს და მამუკა ბახტაძეს კანცელარიის მე-12 სართულზე ბრიფინგიდან რამდენიმე წუთში უმასპინძლა მოკლე კომენტარი მედიისთვის ამ შემთხვევების შემდეგ მიხეილ ჩხენკელმაც გააკეთა. ახალგაზრდების ჯანსაღი ცხოვრების წესი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იქნება ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი, მაგრამ ეს არის სწორედ ის თემატიკა, რომელსაც სჭირდება სერიოზული, კომპლექსური, ფუნდამენტური მიდგომა. მიხეილ ჩხენკელი თათია ჩაფიჩაძის ახალი სამიზნე რესპონდენტი უკვე გახდა. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და ახალი მინისტრის შესახებ დეტალებზე თავად ისაუბრებს. თათია, ვინ არის მიხეილ ჩხენკელის შემცვლელი? ალექსანდრე ჯეჯელავას შემცვლელი მიხეილ ჩხენკელი, რომელიც ხოთა შორის ბრიფინგს აანონსებს სულ რამდენიმე საათში. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მოკლედ შევეცდები გაგაცნოთ ვინ არის განათლების ახალი მინისტრი. მთავრობის გადაწყვეტილებით განათლების მინისტრის პოსტზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტორი მიხეილ ჩხენკელია წარდგენილი, რომელიც ამ თანამდებობას თესეუს მოქმედმა რექტორმა გიორგი შარვაშიძემ 2016 წლის 1 ნოემბერს დანიშნა. ასევე ჩხენკელი დღესდღეობით ინფორმატიკის მიმართულებით ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის გაუს პროფესორია. თუმცა ვიდრე მის სამუშაო გამოცდილებასა და საერთაშორისო ასპარეზზე მოპოვებული წარმატებების შესახებ მოგაწვით ინფორმაციას, გეტყვით, რომ მიხეილ ჩხენკელმა ოქროს მედლით დაამთავრა თბილისის პირველი საშუალო სკოლა. ასევე მის ბიოგრაფიაში ვკითხულობთ, რომ წარჩინებით სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა მათემატიკის ფაკულტეტზე, სადაც ის აკადემიკოს მუსხელიშვილის სახელობის სტიპენდიატი იყო. მოგვიანებით მიხეილ ჩხენკელმა სწავლა ამერიკის შეერთებულ შტატებში განაგრძო და დაამთავრა პენსილვანიის უნივერსიტეტის დოქტორანტურა, სადაც მათემატიკის დოქტორის სამეცნიერო ხარისხიც მიენიჭა. საქართველოს განათლების მინისტრობის კანდიდატი 20 წლის განმავლობაში ასწავლიდა ამერიკის წამყვან უნივერსიტეტებში. მიღებული აქვს მრავალი ჯილდო სამეცნიერო და პედაგოგიური მოღვაწეობისთვის, მათ შორის საპროფესორო ოსკარის საუკეთესო სწავლებისთვის. ასევე პენსილვანიის უნივერსიტეტის 9 ჯილდო, Goldman Sachs ფონდის პრემია, სამეცნიერო კვლევითი გრანტები და სტიპენდიები. ამერიკის უნივერსიტეტებში მოღვაწეობისას მიხეილ ჩხენკელი იყო პროფესორთა სენატის წევრი, მათემატიკის და კომპიუტერული მეცნიერებების საკონკურსო კომიტეტების წევრი, ტექნოლოგიის, ანალიტიკური აზროვნების, აკადემიური სტანდარტების კომიტეტების წევრი. მიხეილ ჩხენკელი მონაწილეობდა საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციებში, მათ შორის ამერიკის მათემატიკური საზოგადოების და ამერიკის მათემატიკური ასოციაციის სამეცნიერო კონფერენციებშიც. ასევე იღებდა მონაწილეობას ახალი კურიკულუმების შემუშავებაში. ჩხენკელს მჭიდრო პროფესიული კავშირები აქვს ამერიკის მრავალ წამყვანი უნივერსიტეტის პროფესორებთან, მათ შორის ჰარვარდის, პრინსტონის, პენსილვანიის, იელის, კოლუმბიის, ბრაუნის, კორნელის, ჩიკაგოს, ბერკლის, ნიუ-იორკის, ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტებში და ასევე მასაჩუსეტსის ტექნოლოგიის ინსტიტუტში. ჩხენკელი ამერიკის უნივერსიტეტების პროფესორთა ასოციაციის წევრიც გახლავთ. როგორც ხედავთ, ახალი მინისტრის ბიოგრაფია ნამდვილად შთამბეჭდავად გამოიყურება, თუმცა რა შედეგებს დადებს უკვე მინისტრის თანამდებობაზე მუშაობისას, რა იქნება ჩხენკელის მინისტრობისას განათლების პრიორიტეტები, ამაზე ჩვენს მაყურებელს ინფორმაციას უახლოეს მომავალში მასთან პირადად გასაუბრების შემდგომ შევთავაზებ და იმედს ვიქონიებ, რომ ის წინამორბედის მსგავსად ჩხენკელი ძალიან კომუნიკაბელური იქნება მედიასთან და დღევანდელ ბრიფინგზეც მოვახერხებთ მასთან კომუნიკაციას. მადლობა თათია, უერთდები ამ იმედებს და უერთდები იმ იმედს, რომ ახალ მინისტრთან კომუნიკაცია მალე შედგება, მათ შორის საქმიანი სტუდიაში და გავგებთ ინფორმაციას მისი ხედვების შესახებ. მართალია რეგალიები ძალიან შთამბეჭდავია, მაგრამ საინტერესოა რას გეგმავს ის განათლების სისტემაში ცვლილებებთან დაკავშირებით. აი, რაც შეეხება ალექსანდრე ჯეჯელავას, პრემიერმა თქვა, რომ ის დიპლომატიურ სამსახურში გადასვლაზე უარს ამბობს და მისი დათანხმება ამ შეთავაზებაზე ვერ შეძლო. ჯეჯელავა საავადმყოფო ბიზნეს საქმიანობას დაუბრუნდება. ჩვენ ორთავესთან გვექნება საშუალება გასაუბრების, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე ჩვენს
ტრიოს, აუცილებლად ამ საუბარს უნდა დაესწროს თათია ჩაფიჩაძეც, გულისხმობ ყოფილ განათლების მინისტრს და მომავალ მინისტრს, მას შემდეგ რაც პარლამენტი მისცემს სრულ ლეგიტიმაციას, ჩემი ერთ-ერთი კითხვა რაც მიხეილ ჭხენკელს უკავშირდება, რომელიც პრორექტორის რანგში ამ სტუდიაში ნამყოფი არის Goldman Sachs-ის ფონდის პრემია. ძალიან მაინტერესებს, რაში მიიღო მან აღნიშნული ჯილდო, ამ ფონდის პრემია, მისი ბიოგრაფია ნამდვილად შთამბეჭდავია, ისევე როგორც წარდგენის შემდგომ ეგრეთ წოდებული გამოხმაურებები მიხეილ ჭხენკელის კანდიდატურასთან დაკავშირებით. მოდი გადავხედოთ, რას გეგმავენ ალექსანდრე ჯეჯელავას სხვა კოლეგები. ბიზნესში ბრუნდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი. ვიქტორ დოლიძე კი დიდი ალბათობით შვეიცარიაში იქნება ელჩად წარდგენილი. როგორც ცნობილია, მას შემდეგ, რაც ენერგეტიკის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო შეერწყმევა, ორჯერ გამინისტრებული ილია ელოშვილი ისევ მოადგილის, ოღონდ ამჯერად მერის მოადგილის სტატუსით გააგრძელებს საჯარო სამსახურში კარიერას. რა მიმართულებას გადასცემს მას თბილისის არჩეული მერი, ჩემთვის ჯერჯერობით უცნობია, ამიტომაც თბილისის მერიას კიდევ მოვუბრუნდებით. იქამდე კი მოკლედ გადავხედოთ, რა იცვლება და რამდენით იცვლება ბიუროკრატიული ხარჯების მოცულობა სამინისტროების გაერთიანებით და მე მგონი ეს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა არის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გიორგი კვირიკაშვილმაც ამ ფორმით დაანონსა სამთავრობო ცვლილება, რადგან მან თქვა, რომ ეს გამოიწვევდა ხარჯების მაქსიმალურად შემცირებას, რომელიც ანა, თუ გავითვალისწინებთ, რომ 2018 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის მიხედვით, იგი ეს 349 მილიონ ლარამდეა, როგორც საქმის კურსის მომზადებულ გრაფიკებზე სჩანს. ბიუჯეტი ამ 4 სამინისტროდან სპორტის და ენერგეტიკის სამინისტროებსაც ჰქონდა. ყველაზე მაღალი იყო სწორედ მათი რაოდენობა. თელარა გელანტია მოიწვია სხვათა შორის ინფორმაცია და მოდი აი ნახოთ რა ხდება ცალკეულ სამინისტროებში. გასაუქმებელ 4 სამინისტროში 2888 თანამშრომელია დასაქმებული. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის გადამუშავებული ვარიანტის მიხედვით ენერგეტიკის, გარემოს, დაცვის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროების და ასევე ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ჯამური ბიუჯეტი იყო 359 მილიონ ლარამდე. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის გადამუშავებული ვარიანტის მიხედვით ენერგეტიკის სამინისტროსთვის ბიუჯეტში 131 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. მათ შორის შრომის ანაზღაურებისთვის 2.600.000 ლარი. მომუშავეთა რიცხოვნობის გრაფიკში კი თქვენ დაინახოთ, რომ 135 თანამშრომელი არის ამ სამინისტროში ამ დროისათვის დასაქმებული, სანამ ის დამოუკიდებლად ფუნქციონირებს. ეს დღეებია მედიიდან მესმის საჭიროება აუცილებელი კალკულაციისა, საიმისოდ თუ რა თანხები შეიძლება დაიზოგოს. 2888 თანამშრომელი 4-ვე სამინისტროში, რომელიც უქმდება გიორგი კვირიკაშვილის ახალი ინიციატივით, არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ 2888-ვე ასე ვთქვათ დაიწყებს სხვა სამსახურის ძებნას. ჩვენ თავი მოვყარეთ გარკვეულ ციფრებს და რომელიც ახლა მსურს რომ შემოგთავაზოთ. ბიზნეს მედია საქართველოს ენერგეტიკის ჯერ კიდევ სამინისტროში უთხრეს, რომ 2017 წლის 13 ნოემბრის მდგომარეობით ენერგეტიკის სამინისტროს ცენტრალურ აპარატში სულ დასაქმებულია 82 თანამშრომელი, მათ შორის 12 გახლავთ შრომითი ხელშეკრულებით. როგორც გავარკვიეთ, 346 თანამშრომელია, გრაფიკაზე ხედავთ, აი მეორე ნაწილი არის სწორედ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, რომლის ბიუჯეტი მომავალი წლისთვის 168.700.000 ლარით არის განსაზღვრული. მათ შორის შრომის ანაზღაურებისთვის 4.215.000 ლარია. ცვლილებების ახალ ტალღას ეწირება ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი და ის უერთდება საგარეო საქმეთა სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ვიქტორ დოლიძეს უწყებას ბიუჯეტი განსაზღვრული ჰქონდა 2.950.000 ლარით. საიდანაც 1.5 მილიონი სწორედ შრომის ანაზღაურებისთვის გახდათ გამოყოფილი. როგორც სახელმწიფო მინისტრის აპარატში საქმის კურს დაუდასტურეს, შტატში ყოფი თანამშრომელთა რიცხვი 53 შეადგენდა, ხოლო ხელშეკრულების საფუძველზე დასაქმებული იყო 9
თანამშრომელი. აი რაც შეეხება გარემოს დაცვის სამინისტროს, რომლის ფუნქციებიც ეკონომიკის სამინისტროს და სოფლის მეურნეობის სამინისტროები გადაინაწილებენ ამოწყებების დაფინანსებისთვის 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში 45,975,000 ლარია გათვალისწინებული, მათ შორის შრომის ანაზღაურებისთვის 21,521,000 ლარი. სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით ამჯამად ჯამურად აი აქ შედის მათ შორის სამინისტროს უკლებლივ ყველა სიპი. როგორც შტატში, ასევე ხელშეკრულებით 2398 თანამშრომელია დასაქმებული. გიორგი, სხვათა შორის შენც ახლა ასეთი ფორმულირებით თქვი, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო გადანაწილდება ენერგეტიკის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. თუმცა გუშინ პრინციპში არ მიგუქცევია ყურადღება იმისთვის, რა ფორმულირებითაც წარადგინა ეს სრულება გიორგი კვირიკაშვილმა და მოგვიანებით კიდევ ბევრჯერ გაუსვეს ხაზი და ამიტომ მინდა რომ ესეც აღვნიშნო, მთავრობაში ამბობენ, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს უერთდება პირიქით სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ამით გარკვეულწილად საზოგადოების იმ ნაწილს ცემენ პასუხს, ყოველ შემთხვევაში უნდათ რომ ეს იყოს დამაკმაყოფილებელი პასუხი, როდესაც პრეტენზიები გამოითქმის სწორედ გარემოზე ზემოქმედების გამაკონტროლებლის არარსებობის ან სამინისტროს გაუქმებასთან დაკავშირებულ პრეტენზიებზე. მოკლედ, მთავრობის საპარლამენტო მდივანი შავა თადუმაძე ამბობს, რომ ამ უწყებების შერწყმა გაერთიანება პარლამენტის მიერ შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის დამტკიცების შემდეგ მოხდება. აი რაც შეეხება მთავრობის სტრუქტურულ გადალაგებას, ამაზე კანონპროექტი, როგორც ვიცით, პრაქტიკულად მომზადებული არის და უახლოეს დღეებში ჯერ მთავრობა დაამტკიცებს ამ ცვლილებებს, შემდეგ კი უკვე საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებით ეს უნდა იყოს უკვე კანონში გაწერილი და მოგვიანებით, რადგან მთავრობას სჭირდება განახლებული დამტკიცება, უკვე მინისტრობის კანდიდატებს, დღეს შესაძლოა მინისტრებს, მაგრამ პარლამენტში მაინც მინისტრობის კანდიდატების სტატუსით წარდგენილ მთავრობის წევრებს მოусმენთ მათი პროგრამების შესახებ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც გამორჩა შესაძლოა სხვა მედიას, მაგრამ არ გამორჩება ბიზნეს მედია საქართველოს და მსურს ამასთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებლის ყურადღების მიპყრობა, რაიმე სტრუქტურული ცვლილების შესახებ არაფერი მოგვისმენია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კახაკალაძისგან. სტრუქტურულ ცვლილებებში გულისხმობ, რომ იგი აგრძელებს მუშაობას სწორედ იმ სტრუქტურით და იმ ასე ვთქვათ მენეჯმენტის მმართველობის განაყოფებით, რაოდენობა მოადგილეების, მუნიციპალური სამსახურები, როგორც ეს იყო დავით ნარმანიას დროს. მერმა 4 ახალი მოადგილე წარადგინა და მეხუთეს ვინაობაც გაამხილა, გითხარით კიდეც ეს ილია ელოშვილი იქნება. მას შემდეგ რაც სამინისტროების შერწყმა დასრულდება, კახა კალაძის მოადგილეც გახდება. ხალხმა მხარი დაუჭირა სიცოცხლით სავსე ქალაქს და მინდა ყველა მიცოდეს, რომ ეს არ არის უბრალოდ საარჩევნო სლოგანი. არამედ ეს არის ჩემი და მთლიანად ჩემი გუნდის მიზანი. მიზანი, რომ შესაძლებლობებით, ზრუნვით, სილამაზით და სიცოცხლით იყოს სავსე ჩვენი ქალაქის ყველა უბანი, ყველა ქუჩა და თითეული ოჯახისთვის, თითეული ადამიანისათვის კომფორტული და სასურველი იყოს ამ ქალაქში ცხოვრება. გამოიყენებს თუ არა სტრუქტურული ცვლილებების იმ ტალღას, რაც ფედერალური ქვეყნის მთავრობის ხელმძღვანელმა გიორგი კვირიკაშვილმა გუშინ 11 საათზე დაანონსა დედაქალაქის ახლადარჩეული მერი, ეს გამოჩნდება მომავალში. ფაქტია, რომ ჩვენ დღეს ველით მუნიციპალური სამსახურების და გამგებლების თბილისის რაიონული გამგებლების პოზიციებზე მისი რჩეულების წარდგენას დაველოდოთ კახიკალაძის მორიგ განცხადებებს. თუმცა მანამდე მოდი გადავინაცვლოთ საკრებულოსკენ, საკრებულოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილეების კანდიდატურებს თბილისის ახლადარჩეული საკრებულოს პირველ ხდომაზე, ასევე დღეს დაამტკიცებენ. საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე წარდგენილია გიორგი ტყემალაძის კანდიდატურა. პირველი მოადგილე მისი იქნება გიორგი ახვლედიანი, ხოლო მოადგილეები მარიკა დარჩია და დავით უჯმაჯურიძე. წინასწარი ინფორმაციით, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარეს თანამდებობას ბექა დავითულიანი დაიკავებს, ხოლო მოადგილეების ვახტანგ შაქარიშვილი, გიორგი მუსხელიშვილი და ჯაბა ჯიშკარიანი.
საკრებულო საკმაოდ რთული სტრუქტურაა, ბევრი განაყოფით, აი კომისიებს რაც შეეხება, აქ მმართველი პოლიტიკური გუნდის ხედვით ამ მიმართულებით საკრებულოში რეორგანიზაცია მოხდება, რასაც შესაბამისად მოყვება სტრუქტურული ცვლილებებიც. ადამიანის უფლებების დაცვის კომისია გაერთიანდება იურიდიულ საკითხთა კომისიასთან, ხოლო ურბანული დაგეგმარების და საქალაქო მეურნეობის კომისიას გამოეყოფა ტრანსპორტის საკითხები და ცალკე კომისიად ჩამოყალიბდება. ამ ეტაპზე არსებულ კომისიებს კი ასეთი თანმიმდევრობით გადაინაწილებენ. სარეზერვო კომისიის ხელმძღვანელი რიმა ბერაძე იქნება, იურიდიულ საკითხთა კომისიას ლევან ჟორჟოლიანი იბარებს, ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომისიას გიორგი ბირბიჩაძე, განათლებისა და კულტურის კომისიას თამარ ტალიაშვილი, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომისიას გიორგი ჩაკვეტაძე, ურბანული დაგეგმარების და საქალაქო მეურნეობის კომისიას რევაზ სოხაძე. ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიას კი მის იურიდიულ საკითხთა კომისიასთან გაერთიანებამდე დროებით თედო ისაკაძე ხელმძღვანელებს, რომელიც შემდგომში სატრანსპორტო საკითხთა კომისიის ხელმძღვანელის თანამდებობას დაიკავებს. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის წინასწარი ინფორმაციები. აი, გარემოს დაცვას ცალკე აღებული სამინისტრო არ ეყოლება, თუმცა საკრებულოში ფუნქციონირებას აგრძელებს გარემოს დაცვის კომისია, რომელსაც ერეკლე კუხიანიძე ჩაუდგება სათავეში, ქონების მართვის და საფინანსო საბიუჯეტო კომისია ირაკლი ზარქუას ქვეშ მოექცევა, ეკონომიკური განვითარების, საინვესტიციო პოლიტიკისა და საერთაშორისო ურთიერთობების კომისიას ოთარ გრიგოლია უხელმძღვანელებს, სახელდებისა და სიმბოლიკის კომისია თინათინ ნიბლოშვილი, მერთან არსებული თვითნებური დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების კომისიას კი ანა ლაშხი. მართლა საინტერესო სახელები აქვს ისე ამ კომისიებს და რაოდენობა კიდევ უფრო საინტერესოა. მოკლედ აქტიური პერიოდი იწყება ბიზნეს სიახლეების შემდეგ ბლოკებში და ქალაქის მერობის მომავალი მოადგილეების კომენტარებსაც შემოგთავაზებთ და გავიგებთ მათ ხედვებს რიგ საკითხებზე, თუმცა საკითხების ჩამოთვალე საკმაოდ ვრცელი და ბევრია, ასე რომ წინ საკმაოდ საინტერესო სამშობლო ველოდება მათ შორის ბიზნეს მედია საქართველოს გუნდს. საკმაოდ ესეთი წარმომადგენლობითი პროლოგი გამოგვივიდა და პრინციპში უკვე უნდა გავემზადოთ ანა, რომ გადავიდეთ თავად საქმიანი დილის დაანონსებაზე. მე მგონი ეს საუკეთესო იქნება საიმისოდ, რომ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ძალიან მაღალ რეიტინგებს გვანიჭებს და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ან შენი აღიარება. ეს არის საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოების დასტურიც, დარწმუნებული ვარ, დაინტერესებულია იმ სპიკერებით და თემებით, თუ რა შევთავაზებთ დღეს, შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში ჩვენს მაყურებელს. პარალელურად ცხადია თუ იქნება სიახლეები, ჩვენ მას აუცილებლად შემოგთავაზებთ. მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 14 ნოემბერს დილა საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ მედიამეტრეველი, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორი და ნატა ლომოური, მწერალთა სახლის დირექტორი, გოგა მელიქიძე, გალტენტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, ენდრიუ თორნჰილი, სპოტკოინის დამფუძნებელი, მაია სიდამონიძე, პროტრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, თორნიკე თოხაძეს, საქართველოს საინფორმაციო ტექნოლოგიების ასოციაციის თავმჯდომარე მასპინძლობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ათი თვის სავაჭრო ბალანსის განახლებული ინფორმაცია საქსტატისგან და გასული თვის შედეგები რამდენიმე წამში. ანაკლიის პორტის პარტნიორი უმსხვილესი ტერმინალი SSA Marine საქართველოში აქტიურ საქმიანობას იწყებს. კომპანიის წარმომადგენლები საქართველოში არიან. თურქულმა ავიაკომპანია Pegasus Airlines-მა საკუთარ რუკაზე აფხაზეთის ტერიტორია საქართველოდან გამოყო. ვაითქვეს პატრონს. და ვაგრძელებთ ბიზნეს ამბებს, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს. ანა, ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც შენ დაანონსე, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის გიორგი, რა თქმა უნდა, საგარეო უწყების პოზიციას აუცილებლად მოვიკითხავთ, იგამდე რა ინფორმაციას ფლობთ და როგორი არის ბიზნეს სიახლეები ამ დროისათვის რამდენიმე წამში მოისმენთ.
საქსტატის საავაჭრო ბრუნვის ზრდასთან დაკავშირებით აცხადებს უწყების ინფორმაციით 2017 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოს საგარეო საავაჭრო ბრუნვამ 8 მილიარდ 566 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე 12.7%-ით მეტია. 29.9%-ით გაიზარდა დაახლოებით ექსპორტი, რაც 2 მილიარდ 203 მილიონ დოლარს აჭარბებს ზრდა, თუმცა დაბალი ტემპით იმპორტშიც, რომლის მოცულობაც 6 მილიარდ 363 მილიონი დოლარს აღემატება. შესაბამისად, უარყოფითმა საავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-ოქტომბერში 4 მილიარდ დოლარს გადააჭარბა, საგარეო საავაჭრო ბრუნვის 48.9% შეადგინა ამ მონაცემით. აღსანიშნავია, რომ მხოლოდ ოქტომბერში ექსპორტიდან შემოსავალი 262 მილიონ 800.000 იყო, იმპორტი კი 730 მილიონ 800.000 შეადგენდა. საქართველოში სანავთობო ბიტუმის იმპორტი ოქტომბერში სექტემბერთან შედარებით გაზრდილია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით კი ოქტომბერში 13,000 ტონა სანავთობო ბიტუმი შემოვიდა ქვეყანაში, რაც 3,000 ტონით ჩამორჩება სექტემბრის მაჩვენებელს. იანვარ-ოქტომბერში სანავთობო ბიტუმის იმპორტმა თითქმის 91,000 ტონას გადააჭარბა. ქვეყანაში სანავთობო ბიტუმის იმპორტის უმეტესი წილი ირანიდან შემოდის. სტარტაპერი ფლაკონ გრუპი, რომელიც ტურისტებს ემსახურება, სერვისების სპექტრს აფართოვებს. კომპანია უცხოელ და ადგილობრივ მომხმარებელს თბილისის ცენტრალურ და ტურისტულ ადგილებში 15-ზე მეტ კომფორტულად მოწყობილ ბინას თავაზობს. ბინების დაჯავშნა კი რამდენიმე ტურისტული პორტალიდან არის შესაძლებელი. ანაკრის სპორტის პარტნიორი უმსხვილესი ტერმინალი ოპერატორი SSA Marine საქართველოში აქტიურ საქმიანობას იწყებს. საქართველოს კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი და მთავარი ინჟინერი ეწვივნენ. კომპანიის წარმომადგენლები პორტის სამშენებლო სამუშაოების გეგმებს ანაკლის განვითარების კონსორციუმის მენეჯმენტთან ერთად განიხილავენ. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა კიდევ ერთი კლინიკის შეძენაზე განაცხადა. ჯგუფის ცნობით, პოლიკლინიკა, რომელსაც 20,000 რეგისტრირებული პაციენტი ჰყავს, ორთაჭალაში მდებარეობს. ის არის ახალი კლასტერის საწყისი. პოლიკლინიკა ყველა ასაკის პაციენტს ამბულატორიული მომსახურების ფართო სპექტრს შესთავაზებს. საქართველოს დაფნის ფოთლის ერთ-ერთი დიდი ექსპორტიორია მსოფლიოში. ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ქვეყანაში წარმოებული დაფნის ფოთოლი თითქმის მთლიანად გადის ექსპორტზე და დიდი პოპულარობითაც სარგებლობს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. საქართველოში დაფნის ფოთლის 49 ექსპორტიორია, მათ შორის არის ქართული დაფნა, რომელსაც სახელმწიფო პროგრამა აწარმოებს საქართველოში ფარგლებში. ბანის რაიონის სოფელ ზვანში მდებარე სახელმწიფო ქონება აქვს გადაცემული. თურქულმა ავიაკომპანიამ Pegasus Airlines-მა საკუთარ რუკაზე აფხაზეთის ტერიტორია საქართველოდან გამოყო. ავიაკომპანიის საიტზე გამოქვეყნებულ რუკაზე, სადაც მითითებულია მიმართულებები, რომელზეც Pegasus Airlines-ი დაფრინავს, ჩანს, რომ საქართველო და აფხაზეთი ცალ-ცალკე ქვეყნებად არის დატანილი. ამ ინფორმაციის შესახებ საქართველოში Pegasus Airlines-ის ოფიციალურ წარმომადგენლობისათვის ინფორმაცია უცნობია. მათი თქმით, საკითხის გარკვევას ავიაკომპანიის სათავო ოფისთან შეეცდებიან. ჩვენ დავალოდებით საგარეო საქმეთა სამინისტროს გამოხმაურებასაც ამ საკითხთან დაკავშირებით. გერმანია კი 8 საათიანი სამუშაო დღის გაუქმებას გეგმავს, როგორც გერმანიის მთავრობასთან არსებული ეკონომიკური ექსპერტების საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, 8 საათიანი გრაფიკი უკვე მოძველებულია და საჭიროა ახალ თანამედროვე და მოქნილ სამუშაო დღეზე გადასვლა. მისივე განმარტებით იმ კომპანიებს, რომლებსაც ციფრული ტექნოლოგიების სამყაროში გადარჩენა სურთ, მეტი მანევრირების საშუალება უნდა ჰქონდეთ, წერს გამოცემა Deutsche Welle. 8 საათიანი სამუშაო რეჟიმის შეცვლა და უფრო მოქნილი რეჟიმის დანერგვა უპირველესად კომპანიების კონკურენტუნარიანობის შესანარჩუნებლად არის აუცილებელი, აღნიშნავს Weltham Sonntagთან ინტერვიუში შმიდტი და როგორც ის ამბობს, სამუშაო გრაფიკის შემოღება კომპანიებისათვის თანამშრომელთა სამუშაო საათების ფარული ზრდის ხარჯზე არ უნდა მოხდეს. აი ეს იყო ბიზნეს სიახლეების მოკლე პირველი კოლაჟი. ამ დროისათვის წინ საულუტო მიმოხილვა გველოდება და მე რამდენიმე წამში დაგიბრუნდებით უკვე ამინდის პროგნოზით. ლარი დოლარისა და ევროს მიმართ კვლავ დაეცა.
$1 ფასი 2 ლარი და 65 თეთრია. Bloomberg-ი გუშინ უმოწყალოდ 2 და 66-ზე გაჩერდა. იმედია ლარი მომჯობინდება და მას დაეტყობა ის სტრუქტურული ცვლილებები, რომელმაც პოზიტიური გავლენა უნდა იქონიოს ყველა განწყობაზე და მათ შორის მოლოდინებზე, თუ არ ჩავთვლით, რომ იმპორტიორებმა საოცრებები აკეთეს და 2 თვით ადრე მოიმარაგეს ყველაფერი, რაც მოსამარაგებელი იყოს, დარწმუნებული ვარ, რომ ლარის გაუფასურების ძირითადი მიზეზი ეს არის. კარგი, ბანკთა შორის ვაჭრობის შედეგად ცვლილება თეთრის 39 მიასედი იყო, ასე რომ ძალიან ეს უნდა ვფრთხებით. გამყარდა ევროს, რომლის ერთი ერთეული შესაძენად 3 ლარი და 9 თეთრია საჭირო, გაუფასურებულია თურქული ლირა, რომელიც 68 თეთრი ღირს. ფუნტის ფასი 3 ლარი და 57 თეთრია. და კარგი, მოდი შედარებით უფრო იოლად საპროგნოზო ამბავი. გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციას გადავხედოთ ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით, დარწმუნებული ვარ, აქ არ შეგვეშლება არაფერი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, შესაბამისად მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. თუმცა უნალიქოთ ჩაევლის დღე. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა აღინიშნოს ნისლიც, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან დრო გამოშვებით გაძლიერდება. სოხუმში 22 გრადუსი იქნება, ბათუმში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც ქობულეთში. ქუთაისში 23 გრადუსია, მოსალოდნელი ზუგდიდში კი 22, ისევ როგორც ოზურგეთში, ონში 16 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 17 გრადუსი, თუმცა აქ შესაძლოა იყოს ნისლიც, ცხინვალში 16 გრადუსი იქნება, მარნეულშიც ანალოგიურად 16 გრადუსია, ნავარაუდევი და რუსთავშიც. ახალციხეში 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევ როგორც ბორჯომში, ბაკურიანში კი მხოლოდ 11 გრადუსია, დღის განმავლობაში მოსალოდნელი, ახალქალაქში 10 გრადუსი, სტეფანწმინდაში ნისლთან ერთად მაქსიმალური ტემპერატურა 11 გრადუსს მიაღწევს. თელავში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და აქაც შესაძლოა იყოს ნისლი, თუმცა 15 გრადუსი მაინც დაფიქსირდება. დედაქალაქს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, შესაძლოა იყოს ნისლიც, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარის და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი. ანა, დიდი მადლობა გელით ჩვენთან წამყვანების ძირითად ლოკაციაზე და სულ მალე მას შემდეგ რაც რეკლამა იქნება, ტელეპიროს რო ეზრდება რეიტინგი, ეს ყველაფერი უნდა აისახოს ქალბატონებო და ბატონებო შესაბამის შემოსავლებში, რომელზეც მეც ვზრუნავ. ტელეპიროლის არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად, ასე რომ მეტი რეკლამა ტელეპიროს, თქვენ კი დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში ჩვენ ძალიან საინტერესო თემას გავაგრძელებთ, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი და საქართველოს მწერალთა სახლი ძალიან საინტერესო თანამშრომლობას აპირებენ. მაგარი სტუმრებიც ყავს ეთერში. სულ მალე ვიქნებით ეთერში. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის შესახებ უნდა გიამბოთ, რომელმაც საქართველოს მწერალთა სახლთან თანამშრომლობით გერმანულენოვანი მთარგმნელებისათვის სარეზიდენტო პროგრამა გამოაცხადა. ცენტრის მიერ ინიცირებული და ორგანიზებული პროგრამა წელს პირველად 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტის ფარგლებში ხორციელდება. ვის შეუძლია პროგრამაში მონაწილეობა, რას მოიცავს პროექტი? ამას მე უფრო მეტ დეტალს ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. მედია მეტრეველს, ქართული წიგნის ეროვნული centris დირექტორს და ნატა ლომოურს, მწერალთა სახლის დირექტორს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით. მადლობა. სარეზიდენციო პროგრამა რა არის, რომ ცოტა მეტი ითქოს ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება? მიგესალმებით თქვენს მაყურებელს. პრინციპში ყველა განვითარებულ ქვეყანაში, სადაც თავიანთ კულტურას, ლიტერატურას და მის განვითარებას საკმაოდ დიდ ყურადღებას აქცევს სახელმწიფო, საზოგადოება ამ ტიპის სარეზიდენციო შემოქმედებითი პროგრამები სხვადასხვა მიმართულების ხელოვანთათვის, ეს იქნებიან მთარგმნელები, მწერლები თუ სხვა მიმართულების არტისტები, ყველგან არის. შესაბამისად, წიგნის ცენტრმა მწერალთა სახლთან ერთად
ერთად, მას შემდეგ რაც მწერალთა სახლის სარეზიდენციო ვთქვათ გარემო და სივრცე ფაქტობრივად უკვე განახლდა და გამზადდა, ჩვენ მე და ნატას რამდენიმე წლის წინაც ვქონდა ამაზე საუბარი და აი სულ მოუთმობ ველოდებოდით ამ სივრცის ოფიციალურ გახსნას და ვთქვათ პირველი ჩვენი თანამშრომლობა მივუძღვენით ფრანკფურტის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტს და სამი თარგმნელი ორი კვირის განმავლობაში სხვადასხვა დროს შეძლებს ჩამოვიდეს საქართველოში და იმუშაოს ქართულ ლიტერატურულ ტექსტებზე ქართულ ავტორებთან ერთად, რათა მაღალი დონის და მაღალი ხარისხის თარგმანების შემოგთავაზეს. მე ფესტივალი ვახსენე, სადაც 2018 წელს საქართველოს განსაკუთრებული პატივი ერგო და ამავდროულად დროს განსაკუთრებული როლი. დედლაინებით იქნება რაიმე მუშაობა იმისათვის, რომ ამ ფესტივალისთვის კონდეს კიდევ დამატებით წიგნები წარმოდგენილი, იმიტომ რომ ბევრჯერ აგვიღნიშნავს მათ შორის ამ სტუდიაში, რომ რეალურად თარგმანები ძალიან ცოტა გვაქვს ქართული ლიტერატურის და გვიჭირს ჩვენი ლიტერატურის დანარჩენი მსოფლიოსათვის წარდგენა და გაცნობა. Ну, რა თქმა უნდა, განაცხადების შემოვა იმ თარგმნელებისგან, რომლებიც უკვე ფაქტობრივად მუშაობენ და შეიძლება ასრულებენ ამა თუ იმ თარგმანს და მათ მართლაც დაეხმარებოდა ამ ტიპის სარეზიდენციო სტიპენდია საქართველოში, მაგრამ ასევე შეიძლება მივცეთ საშუალება იმ თარგმნელებს, რომლებიც სრულად ახალ ტექსტებზე მუშაობენ, რომელთა გამოცემაც შეიძლება 2018 წლის ოქტომბრის ფესტივალისთვის ვერც მოესწროს, თუმცა ჩვენ მაინც ესე გრძელვადიან პერსპექტივით ვფიქრობთ, ხო, და ვზრუნავთ ქართული კულტურის და ლიტერატურის განვითარებაზე, შესაბამისად ნამდვილად არ არის ეს პროგრამა მაინც და მაინც მიბმული და დაკავშირებული. მნიშვნელოვანი არის, რომ წარმოდგენილები ვიყოთ რჩება მრავალფეროვანი ლიტერატურა. რაც შეეხება თქვენ აღნიშნეთ, შეიძლება არ ვიყოთ თქვა ძალიან დიდი რაოდენობის თარგმანებით წარმოდგენილი, მე ამ მოსაზრებას ნაწილობრივ შეიძლება გავიზიარებ, ნაწილობრივ არა. იმ მოცემულობით და იმ თქვათ ვადებით, რავადებითაც ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი ქართულ გამომცემლებთან და გერმანულ პარტნიორებთან მუშაობდა, ჩვენი პროგრამა მაქსიმუმი შევასრულეთ და დაახლოებით 300-მდე უცხოენოვანი თარგმანით იქნება საქართველოს წარმოდგენილი, აქედან 130-მდე გერმანული ახალი გამოცემა, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთი კარგი და წარმოსადგენელი და საინტერესო ციფრებია. ეს თებერვალ-მარტში. ეს ოქტომბერში 2018. ოქტომბერში 18-ის. იმაზე აღნიშნეთ, გამოფენაზე, ხო? ოკეი. კარგი, მედიას საუბრის პარალელურად უკვე მიდიოდა კადრები, რომელიც მე ასე ვთქვათ, ლაივში მაქვს ნანახი, ვერ ვიტყოდი, რომ ვესწრებოდი რენოვაციას, რაც ნატალომოურით ასე ვთქვათ, რუდუნებით და ესეთი მეთვალყურეობით ხდებოდა, თუმცა ნახე განახლებული. მწერალთა სახლი, ვიცი რა ხარისხის და რა მასშტაბის სამუშაოებია შესრულებული. მასშტაბი შეიძლება ისე არ მოგეჩვენოთ, მაგრამ შემდეგ რაც ახლა ნატა დაიწყებს საუბარს და აი აგერ უკვე გადის ეს კადრები, მინდა გითხრათ, რომ სრული საოცრებაა გარემოც და რეალურად ის, რაც მოხდა მწერალთა სახლში და ცოტა მეტი მოდი ახლა ნატა შენს გაგვიზიარე დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. მშვიდობის, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. პირველად ვარ თქვენ ეთერში. მართლა ძალიან დიდი ამბავი მოხდა. მე და მედიაც მგონი გაცნობის დღიდან ამ პროექტზე საუბრობთ. მართლა მნიშვნელოვანია ეს სარეზიდენციო ფართის არსებობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ლიტერატურულ სახლებში ევროპაში არის ამის საშუალება, როდესაც არის თქვათ საკმარისი ფართი და ეს აბსოლუტურად ეს არ არის უბრალოდ რაღაც რეზიდენცია, ეს არის საშუალება იმისი, რომ მწერალთა სახლი ჩაერთოს ძალიან დიდ სახელოვნებო სალიტერატურო საერთაშორისო ქსელში. ანუ შენ როცა გაქვს ესეთი ფუფუნება პრინციპში რომ მქონდეს რეზიდენცია, ძალიან ბევრ პროექტში შეგიძლია მიიღო მონაწილეობა. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს არის პრინციპში პირველი თანამშრომლობა რომელიმე ორგანიზაციასთან ჩვენ არ გვაქვს ჯერჯერობით არ ქონია იმის საშუალება რომ ესეთი ფინანსური მხარდაჭერა სხვა ორგანიზაციებიდან მოვიპოვოთ იმედია ნელ-ნელა კი ეს თანამშრომლობა შედგება ეს არ არის მარტო მთარგმნელებისთვის წერლებისთვის არის და ზოგადად სახელოვნებო რეზიდენციები ესე ერქმევა და თქვათ აკადემიური წრეებიდანაც მივიღებთ ხალხს სამეცნიერო და ასე შემდეგ. შესავალს მე გავუკეთებ კიდევ ერთხელ ნატას გულისხმობ იმას რომ ამ შემთხვევაში ვიდრე სხვები ამოიქოქებით
ამ წერილთა სახლს დაუდგებით გვერდში. მანამდე აღნიშნული არჩეულებრივი სამუშაოები გაწია საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ. ძალიან მინდა ხაზი გაუსვა ამას და ვახსენო სხვა ეთერში არ მაქვს ხოლმე საშუალება რომ რეკლამაში მეთვლება. ეს არის რაღაცა ძალიან უპრეცედენტო დახმარება მივიღეთ კერძო სექტორისგან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი კოლაბორაცია არის იქ სახელმწიფო და კერძო სექტორის. აი რაღაც ისე გამოვიდა რომ ბიზნეს ასოციაციამ ძალიან ისე ხელგაშლილად რემონტის თანხა, შემდეგ მოწყობის, ახლა მოგეხსენებათ ეს არის დავით სარაჯიშვილის სახლი, თუნ არქიტექტურულად ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტია, არ შეიძლებოდა აქ რაღაც ესეთი არასწორი ნაბიჯების გადადგმა. ფაქიზის შესაძლებელი სამუშაო. და რაღაცნაირად ისე გამოვიდა, რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ერწყმის ეს ახალი გაკეთებული სართული იმას, რაც მანამდე დავით სარაჯიშვილმა დაგვახვედრა. კი, გუგა კოტეტიშვილმა სპეციალურად ამ სახლისთვის გააკეთეს არაჩვეულებრივი სამუშაო, ყველა შეგიძლიათ მოხვიდეთ და ათვალიეროთ და რა ვიცი, მე მგონი რომ იდეალურ გარემოს ვთავაზობთ მწერლებს, თარგმნელებს, ხელოვანებს და ყველა ვინც სვიტლანა ალექსიევიჩი ნობელის პრემიის ლაურეატი ყავდა უკვე სტუმრად და რა ვიცი, ვინც იყვნენ რამდენიმე ადამიანი, ვინც მოვასწარით მასპინძლობა, ყველა ძალიან გვაყოფილია. დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი პროექტის შესაძლებლობას მოგცემთ. რამე ხომ არის ისეთი, რაც შეიძლება დღეს დაანონსებული პროექტის გარდა, სწორედ ამ რესურსიდან გამომდინარე კიდევ გაუზიაროთ მაყურებელს. ესეთი თანამშრომლობა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ გვაქვს. ჩვენ ვიწყებთ ურთიერთობას საელჩოებთან, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, იმისთვის რომ მოგცენ საშუალება, თქვათ, თუნდაც ერთმა საელჩომ ერთი წერალი ან ორი წელიწადში რომ დააფინანსოს, უკვე ჩვენთვისაც ძალიან კარგი იქნება და იმ ქვეყნების, თქვათ, მწერლებისთვის თუ თარგმნელებისთვის ან სხვა ხელოვანებისთვის. ეს ნიშნავს, რომ კიდევ ბევრი გიხილავთ საქმიანი სტუდიაში. კი, მოუწევს და სარეზიდენციო პროგრამასთან დაკავშირებით მედია მე თუ სწორად გავიგე ისევ ჩემ კითხვას უბრუნდები ხო საუბარია რომ თებერვალ-მარტში განთავსდებიან ისინი და მიეცემათ საშუალება მოიცა 2 კვირის განმავლობაში რომ იშრომო ხო 2 კვირის განმავლობაში დრო თავად შეუძლიათ შეარჩიონ ანუ შემოგთავაზონ თავიანთი პრეფერენციები და ქართული მხარე ხელს უწყობს მათ ესე იგი განთავსებას, მათი მგზავრობის ხარჯების დაფარვას და ასევე პატარა მოკრძალებული სტიპენდია, რათა მათ საშუალება მიეცეთ ძალიან ისე კომფორტულად და უზრუნველყოფილად იგრძნონ თავის საქართველოში. გაქვთ რამე პრიორიტეტები თარგმნელობით ნაწილში, რომელ თქვათ ლიტერატურის თარგმნელებს მიანიჭებთ უპირატესობას ან რამე გამოცდილების პატრონები უნდა იყვნენ, რომ ბევრი დაინტერესდება და ყველას დაკმაყოფილება ხარ ვერ მოხერხდება. ჩვენ გვაქვს ჩვენი კრიტერიუმები, ჩვენ გვაყოლება ჩვენი ექსპერტი, რომელიც წიგნის ცენტრთან და მწერალთა სახლთან ერთად თავის რეკომენდაციებს გაგვიზიარებს. ჟანრობრივი თვალსაზრისით გვაქვს სრული თავისუფლება, ჩვენ ხელს ვუწყობთ ყველა თარგმნელს, რომელიც როგორც კლასიკური ჟანრის ლიტერატურას თარგმნის, ასევე თანამედროვე ავტორებს, თუმცა დავალოდოთ განაცხადებს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ახალბედა და ახალგაზრდა მთარგმნელიც გამოჩნდება, რომლისთვისაც პირველ რიგში არის პრინციპში განკუთვნილი ეს სტიპენდია და არა ვთქვათ ძალიან გამოცდილი და უკვე ისეთი შემდგარი მთარგმნელებისთვის. რატო არ უყვები მაყურებელს, როგორი სასახელობითი ოთახები ხდება? სიამოვნები თუ გვაქვს ამის დროს, ხოთა შორის ესეც დავიწყეთ ამაზე ფიქრი, ესეც გუგას იდეა იყო და მაშინვე ავიტაცეთ. გვაქვს 5 არაჩვეულებრივი ოთახი, ეს არის და შესაბამისად ყველა არის მოწყობილი ამ ავტორების ქვეყნების ინტერიერით, ეს არის ფრანგული ოთახი, ძუმას ოთახი. ანუ ჩვენ ავარჩიეთ მწერლები, ვისაც ასეთ ისე რაღაც კავშირი ქონდა საქართველოსთან, რა თქმა უნდა 5-ზე ბევრად მეტია, მაგრამ ნუ რაღაც არჩევანის გაკეთება გვიწევდა. ძუმა, ეს არის ნიზამი განჯელი, აღმოსავლური ოთახი, არის პასტერნაკის ოთახი, რუსული, მარჯორი და ოლივერ ვორდროპები და სტეინბეკი. სტეინბეკის ოთახი არის ერთ-ერთი, რომელიც გადაყურებს ჩვენს ლამაზ ბაღს, დანარჩენი გადადის მაჩაბლის ქუჩაზე. მოგეხსენებათ სტეინბეკი თვითონ ამყოფია ამ სახლში, როდესაც იმოგზაურა რობერტ კაპასთან ერთად, პასტერნაკი ნაცხოვრებიც კი არის, გაჩერებული არის, მაშინ ცისფერყანწელებთან როდესაც მეგობრობდა, ვორდროპებით, ასევე ფოტოც კი არსებობს ოლივერ ვორდროპის ამ სახლში გადაღებული, ეს უკვე
პირველი ფლობელების დროს ამ სახლის და რა ვიცი ასე თუ ისე რაღაცა კრიტერიუმები კოშტხოს ჩამოყალიბებული იყო ის მიხედვით. მაგარი გარემოა დამერწმუნე ძალიან კარგია და ვიხარია რომ მაქვს ხოლმე პერიოდულად ბენეფიტის პრეზენტაციაზე. Global benefit Georgia's. აი ნახეთ რამდენი რეკლამა ვთქვით ჩვენ. აი ესეთი არანორმალურები ვართ საქმიან დილაში. ხო, მე შვეიცარია. მადლობა მედიამეტრეველს, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორს მობრძანებისთვის და მადლობა რომ დაარღვია ტრადიცია, მავნე, მაგრამ არის ჩვენთან ერთად ნატა ლომოური, მწერალთა სახლის დირექტორი და ვერთდები ნატას და მადლობა ყველას, ვინც იყო ჩართული ამ საოცარ საქმეში და თუ გავაგრძელებთ მწერალთა სახლის დახმარებას, მხოლოდ მაგარი იქნება და ნუ გაგვახსენდება ის მხოლოდ დავით სარაჯიშვილის დაბადების დღეზე ან იუბილეზე. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებთ სტუმრებს, მერე უმასპინძლებთ ახალს და ეს გავაგრძელებთ. რეკლამა პირველად. როგორ აფასებს თემურ ჭყონია მთავრობის რესტრუქტურიზაცია, ოპტიმიზაციას და ხედავს თუ არა ბიზნესმენი სამინისტროების რაოდენობის კიდევ შემცირების შესაძლებლობას. თბილისის მერის მოადგილეობის კანდიდატების ხედვები და შეფასებები აქტუალურ პრობლემებზე. როდის დაიწყებს ოპერირებას კიდევ ერთი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე, ჰუოლინგის დაარსებული MyWay Airlines-ი ოპერირებისათვის ემზადება. ბიზნესი ახლავებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ბიზნესმენი თემურ ჭყონია მთავრობაში დაგეგმილ სტრუქტურულ და საკადრო ცვლილებების შეფასებისას ამბობს, რომ სამინისტროების რაოდენობის შემცირება კვლავ შესაძლებელია. დადებითად აფასებს ეკონომიკურ გუნდში განხორციელებულ ცვლილებებს და აღნიშნავს, რომ დიმიტრი ხუმსიშვილის ეკონომიკის სამინისტროში დაბრუნება სწორი გადაწყვეტილებაა, რადგან მისი მუშაობა ამ უწყებაში ბევრად ეფექტური იყო. რაც შეეხება ფინანსთა მინისტრად მამუკა ბახტაძის დანიშვნას, ის ამბობს, რომ სამინისტროში ახალ ენერგეტიკას შეიტანს. საქართველოს მერწმუნეთ 13 ახლა რო წავს, რაღაც ჩემი აზრით შეიძლება შემდეგი ოპტიმიზაციაც კიდე მოხდეს და კიდე დაიგოს. ამ პატარა ქვეყანას თავისი პატარა ბიუჯეტით და პატარა შემოსავლებით და ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურით ამხელა დიდი სამინისტროების რაოდენობა უფრო არაეფექტურ მართვაში. ძალიან მომეწონა თქვა ხუმსიშვილს რომ დააბრუნეს ეკონომიკის სამინისტროს და მიუერთეს ენერგეტიკის სამინისტრო. მამუკა ბახტაძე მაგალითად ჩემთვის კარგია, იმიტომ რომ პირველად ვიცოდა ვიცი რომ სხვა ამბიციები აქვს ამ ახალგაზრდა და სხვა განათლება დიდრი ქონდა ვიღაცებს. თბილისის მერის მოადგილეობის კანდიდატებს წარდგენის შემდეგ რამდენიმე კითხვა დათო ჯალაღონიამ გუშინ დაუსვა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი City Park-ს უკავშირდებოდა. მიუხედავად ამისა, როგორც ვიცე-მერობის კანდიდატი ამბობს, დოკუმენტი შეისწავლეს და იურისტების მიერ კიდევ ერთხელ იგეგმება ამ საკითხის განხილვა. ახმალაძე აღნიშნავს, რომ პარკირების ოპერატორი ხელშეკრულებას არ ხოვს და შესაბამისად გამოძებნიან გზებს, რომ City Park-თან დაკავშირებით პრობლემა გადაჭრილი იყოს. ამ კომპანიამ გააკეთა ყველაფერი, რომ საყოველთაო უკმაყოფილება გამოიწვია ქვეყანაში. ერთადერთი რამ, რაც ყველას აერთიანებდა, ეს იყო City Park-ის ხელშეკრულების გაუქმება, სადაც აზრიორად არ იყოფოდა. ეს ყველაფერი მოახერხა კომპანიამ. და ეს არის გაცდენილი ყოველგვარ მორალურ და სამართლებრივ ზღვარს. აქედან გამომდინარე, თუ კომპანია კონკრეტულ ვადებში არ ჩაჯდება ხელშეკრულების პირობებში და არ შეასრულებს მას, რა თქმა უნდა, გავაუქმებთ ამ ხელშეკრულებას, არანაირი კომპენსაციაზე ლაპარაკი არ იქნება. გეტყვით იმას, რომ კომპანია უკანონოდ წერს აქტებს, უკანონოდ უწერს მოქალაქეებს აქტებს და ეს არის ძირითადი დარღვევა. ეს 25 მილიონი არის განაცდული მოგება, რომელსაც თუ City Park-ს გაუწყვიტავ ხელშეკრულებას, მომდევნო წლების განმავლობაში რა შემოსავალს უნდა მიეღო, როგორც დამრღვევ მხარეს დაგეკისრება ამ თანხის გადახდის ვალდებულება. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ხელშეკრულებას გირღვევს კომპანია და აუქმებ ხელშეკრულებას იმის გამო, რომ კომპანია უხეშად არყოს ხელშეკრულებას, აქ ყოველგვარ კომპენსაციაზე საუბარი ზედმეტია. აქეთ თუ არ გაუხდა, კიდე რაღაცა გადასახდება. ირაკლი ხმალაძის კურირების სფეროში იქნება სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. როგორც გახსოვთ, კახაკალაძე 700-მდე ახალი ავტობუსის შემოყვანას გეგმავს. ხმალაძის ინფორმაციით, ეს პროექტი ეტაპობრივად განხორციელდება.
ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდშიც გავაკეთეთ განცხადება, რომ 700 ახალი ავტობუსით უნდა შეივსოს დედაქალაქი. დღესდღეობით მხოლოდ 155 ახალი ავტობუსია, რომელიც ეკოლოგიურად სუფთაა და შესაბამისად დანარჩენი რაოდენობის შევსებაც განხორციელდება მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ავტობუსების შემოყვანა ხდება შესყიდვის გზით, რაზეც ცხადდება საერთაშორისო ტენდერი და შემოვა იმ ქვეყნიდან და მოაწოდებს ის კომპანია, ვინც გაიმარჯვებს ამ ტენდერში. ახალგაზრდა ადვოკატები თბილისის მერიას მოუწოდებენ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის არსებული დოკუმენტი არ მიიღონ. მათი თქმით, თბილისის მერიის დაკვეთით ცითი ინსტიტუტის მიერ მომზადებული დოკუმენტი ხარვეზიანია და ამაზე მიუთითებს ფრანგი ექსპერტების მომზადებული დასკვნა. არჩილ კაიკაციშვილის თქმით, დოკუმენტი ხარვეზიანია და ძალიან ბევრ უზუსტობას შეიცავს. შესაბამისად, მიაჩნიათ, რომ საკრებულომ არ უნდა დაამტკიცოს ის, რომელიც სრულიად შეუსაბამობაშია კონკურსის პირობებთან. არსებულ დოკუმენტში არ არის უზრუნველყოფილი ის მთავარი პრინციპი, რომელიც საჯარო და კერძო ინტერესების პროპორციულობის დაცვას ეხება. დოკუმენტში არ არის სრულფასოვნად წარმოდგენილი ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების შეფასება, როგორიცაა რკინიგზის გადატანა, აგლაძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიის გადატანის საკითხი, ასევე დიდუბის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიის ათვისების და რეკრეაციული ზონით უზრუნველყოფის საკითხი. დოკუმენტი ხარვეზიანი, ამაზე მიუთითებს ფრანგული კომპანიის დასკვნა, ფრანგი სპეციალისტებით, რომლის დასკვნაც სულ ახლახანს გამოქვეყნდა და მიგვაჩნია, რომ ახალმა მერიამ და ახალმა საკრებულომ საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე დოკუმენტის სრულფასოვანი გადახედვა უნდა მოახერხოს. ამ შენიშვნებთან დაკავშირებით ცითი ინსტიტუტის წარმომადგენელი დღეს საქმის კურსში ისაუბრებს საპასუხო კომენტარებისას. თბილისის მერიამ კი საბოლოო დოკუმენტის შეფასების პროცესში დახმარებით აზიის განვითარების ბანკს მიმართა, რომელმაც გენგეგმის შეფასების განსახორციელებლად სწორედ ფრანგული კომპანია დაიქირავა. ფრანგი სპეციალისტები რამდენიმე მიმართულებით გამოთქვამდნენ შენიშვნებს, მათ შორის მათ დასკვნაში აღნიშნულია, რომ საკმაოდ რთულია მკაფიო ხედვის ჩამოყალიბება ყოფილი საწარმოო ტერიტორიების, ასევე ტურისტული სექტორის ეკონომიკურ ტრანსფორმაციასთან, კომერციული სექტორის განახლებასთან, მშენებლობასთან თუ უძრავი ქონების ბაზართან მიმართებით. გენგეგმაში არ არის ასახული ასევე სატრანსპორტო პოლიტიკა და ქალაქის ურბანულ რეკრეაციული განვითარების მიმართულებით არსებული მკაფიო ხედვები. ახალგაზრდა ადვოკატები ასევე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ მერიის მხრიდან ცითი ინსტიტუტისათვის გადახდილ 2.800.000 ლარზე მეტი თანხის მიზნობრიობას. არჩილ კაიკაციშვილი ამბობს, რომ საეჭვო ასევე ცითი ინსტიტუტის ტენდერში გამარჯვების საკითხიც. სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენ შევნიშნავდით კონკურსის გამოცხადების პროცესში იმ ხარვეზებზე, როდესაც კანონმდებლობა მთლიანად მორგებული აღმოჩნდა იმგვარად, რომ გამარჯვებული აღმოჩენილიყო ცითი ინსტიტუტი საქართველოს. ვფიქრობთ, რომ მაინც ფორმალური ხასიათი გახდათ კონკურსი, სადაც რეალურად 13 კომპანიიდან გაიმარჯვა 3, ხოლო საბოლოო ჯამში ტენდერი მოიგო კომპანიამ, ორგანიზაციამ, რომლის გამოცდილება იყო აბსოლუტურად ძალიან მცირე. პრაქტიკულად კონკურსის გამოცხადებამდე 41 დღით ადრე დაფუძნებულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მიიღო 2.800.000 ლარი, რაც მთლიანად გამორიცხავდა კონკურსის თანაბარ პირობებში ჩატარების და კონკურენტული გარემოს პირობებს. სულ მალე საქართველოში ფრენების შესრულებას ახალი ავიაკომპანია დაიწყებს. ჰოლინგის დაარსებული MyWay Airlines ოპერირებისათვის ემზადება. ზუსტი თარიღი თუ როდის გამოჩნდება ახალი მოთამაშე საავიაციო ბაზარზე, ჯერ ისე უცნობი რჩება, თუმცა ჰოლინგ ჯგუფმა ფრენების განხორციელებისათვის საჭირო ლიცენზიის მისაღებად საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს უკვე მიმართა. ამერიკულმა ჟურნალმა გერმანული აუდი ბაზარზე ყველაზე საიმედო ავტომობილად დაასახელა. ავტომწარმოებლების მიერ შედგენილ საიმედოობის რეიტინგში პირველობა მე-6-ად მოიპოვა. ამის შესახებ აუდი ჯგუფის ოფიციალურ ვებ-გვერდზე აღნიშნული. რეიტინგს გამოცემის სპეციალისტები მკითხველების გამოხმაურების მიხედვით ადგენენ, რომლებიც ექსპლუატაციის უკანასკნელი 1 წლის განმავლობაში თავიანთი სატრანსპორტო საშუალების პრობლემებზე საუბრობენ. გამოკითხვაში ასევე ის მძღოლები იღებენ მონაწილეობას, ვისაც 2014 წლის შემდეგ გამოშვებული ავტომობილების ფლობელები არიან და ის უნდა აღნიშნოთ, რომ გამოცემა შტატების ცნობილი სამომხმარებლო ჟურნალია, რომელიც ამ რეიტინგს გამოკითხვის საფუძველზე ყოველწლიურად ადგენს და შემდეგ შედეგებს აქვეყნებს.
ტაივანური კომპანიის Trendforce-ის ანალიტიკოსების პროგნოზით 2017 წლის შედეგებით სამხრეთ კორეული Samsung-ის გაყიდვები დაეცემა და ამერიკული Apple-ის გაიზრდება. ამის შესახებ ვებგვერდი Giz China წერს, არსებული ინფორმაციით Samsung-მა მესამე კვარტალში 81 მილიონი გაჯეტი გაყიდა და უფრო მეტიც, რითაც ბაზრის აბსოლუტური ლიდერი გახდა. Samsung-ის გაყიდვების მაჩვენებელი მეოთხე კვარტალში დაეცა და ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ Samsung-ის გაყიდვების რაოდენობა 18.2%-ით არის შემცირებული. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ Apple პირველია მსოფლიოში, რომლის კაპიტალმაც 900 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა და სულ მალე ტრილიონსაც მიუახლოვდება. როგორც Trendforce-ის ანალიტიკოსები აღნიშნავენ, Apple-ის გაყიდვების რაოდენობა iPhone 10-ის გამო შესაძლოა 19.1%-ით გაიზარდოს. ისევ საქართველოს უბრუნდებით და კიდევ ერთი წარმატებული ბიზნესის ისტორია უნდა გავიცნოთ. გორის საკონსერვო ქარხანა კულა ახალი პროდუქციით არის წარმოდგენილი. წვენების ხაზის მიმართულებით კომპანიას სიახლე აქვს, შეიცვალა წვენების შეფუთვაც და ასევე გამრავალფეროვნა. გამოუშვა ახალი არაგაზირებული ლიმონათი, უშაქრო წვენები, მურაბები და საწებელი, თუმცა დარწმუნებულია, რომ ეს ჩაუნათვალი სრული არ არის. ასეა, სრული არ არის და სანამ ანა ჩვენს სტუმართან გადმოინაცვლებს ჩვენს ძირითად ლოკაციაზე მე წარვადგენ ჩვენ სტუმარს, მას განსაკუთრებული წარდგენა არ სჭირდება, ხშირად ვსტუმრობს. კულას დამფუძნებელი ივანე გოგლიძე, ვანო გოგლიძე არის ჩვენთან ერთად. გორის საკონსერვო ქარხანა კულა კი 2009 წელს შეიქმნა. კომპანია აწარმოებს 200-მდე დასახელების ხილის და ბოსტნეულის საკონსერვო პროდუქციას, ნატურალურ წვენებს, მურაბებს, ჯემებს, საწებლებს, წნილებს, სალათებს და კომპოტებს. აგერბაგათი მათი ნაწილიც ძირითადად სიახლეების უკვე ჩვენ სტუდიაშიც არის წარმოდგენილი. მე მივესალმები ბატონო გოგლიძეს. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემი ბოლო შეხება კულასთან ბატონო ვანო იყო ჩაკაფულით არ მალავ და ბატონო და საქონლის ხორცის კონსერვით ესეც ვახსენე კი ბატონო, რომელიც დავანუსეთ სპეციალურად საიმისოთ, რომ კულამ ეს ამბავიც დაიწყო და დილიდან მოუწოდეთ მაყურებელს, რომ უკვე შეგიძლიათ სამთარზაფხულ მიირთვათ ეს ამბავი. ბევრი სიახლე გაქვთ, როგორც ვიცი. კი, ამ ბოლო დროს აქტიურად მუშაობთ, რომ ახალი პროდუქცია შევმატოთ ჩვენს მომხმარებელს, ჩვენს ბაზარს. ეს არის ყველა მიმართულებით, როგორც ხორცის მიმართულებით გავაკეთეთ ახალი საამქრო, სადაც უშვებთ უკვე ხორციდან დამზადებულ კერძებს, ეს არის როგორც მოშუშული ხორცის კონსერვი, ასევე ქართული კერძები, ჩაკაფული, ჩაშუშული, ბუღლამა, ყაურმა და ეს ყველაფერი გეტდება აქ საქართველოში. ნატურალურია. ეს რას თქვენ ახლა ბრძანეთ? ესეც უკვე ექსპორტზე ორიენტირებულია, იმიტომ რომ მე ვიცი კულას ისტორია, გამორჩეულია იმითი, რომ ძალიან დიდი რაოდენობა კულაში ნაწარმოები უამრავი ასორტიმენტისა და 200-ზე მეტი არის ექსპორტზე გადის. ამ ახალ ტრადიციულ ქართულ კერძებს რა ბედი ეწია? ჯერ ახალი გამოსული ოქტომბერში გამოუშვეს პროდუქცია. კი, ჩვენ დაახლოებით 25 ქვეყანაზე ერთ ქვეყანაში გავდივართ როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე კანადაში, ევროპაში, თითქმის ყველა ქვეყანაში. ეგ ბაზრები ყველა შენარჩუნებულია, ხო ბატონო? რა თქმა უნდა, ხორცის კონსერვის წარმოებლები თვითონაც არიან ის ქვეყნები, სადაც ჩვენ შევდივართ და ეტაპობრივად ნელა-ნელა ვფიქრობთ, რომ უკვე 2018 წლიდან დავიწყებთ ჩვენი პროდუქციის ხორცის კონსერვების ექსპორტსაც პარალელურად ჩვენ პროდუქციასთან ერთად. რაც შეეხება დანარჩენ პროდუქციას, ყველაფერი გადის ექსპორტზე და დაახლოებით 50%-ზე მეტი ჩვენი გამოშვებული პროდუქცია უკვე ექსპორტზეა გასული. და ამან გამოიწვია ის, რომ ჩვენ არ გავზარდეთ ფასები, ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი კადრები, ხელფასები მოვამატეთ. ამდენხანში მოახერხეთ, რომ აქ არასრულად არის წარმოდგენილი პრინციპში ეს პროდუქცია, მაგრამ ამდენხანში მოახერხეთ, რომ ამ ჩამონათვალში ასეთი განსხვავებული პროდუქტები ყოფილიყო. 2009 წელს გაიხსნა საწარმოო პროცესით, მაშინ იყო უბრალოდ წვენების საწარმო, იყო 6 სახეობა, 7 სახეობა წვენი სულ. მე იმას დაემატა ტყემლები, დაემატა მურაბები, ჯემები და ეს ნელა ეტაპობრივად ნელა ავედით ამ 200 დასახელებას და ეხლა შევქმნით კიდე ახალი წვენი, რომელიც
ესეთ შეფუთვაში 4 წვენი და ეს ტრემალი ცოტა ხანი მე თან ნახატი ეწყობოდა და 4 წვენი რომ ერთმანეთზე და აწერე ის კაც მოყვება აქეთ არჩენს აი ბატონო ხონს აეწყობა საქართველოს აეწყობა კულა და ამჟამად ნაწილობრივად შემოსული ქსელში იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ვაკეთებთ ეს წვენები ყველა არის უშაქრო არ შეიცავს აწერია კიდევაც არც წყალს, არც შაქარს, არც კონცენტრატს, არც კონსერვანტს, არც გემოოს, არის აბსოლუტურად ნატურალური. მეც და მაინტერესა ამან პირველ რიგში წყლით რო იწყება ჩამონათვალი. ნატურალური წვენია? ნატურალური წვენია, ცივად გამოწვეული პირდაპირ წვენია. უბრალოდ ეხლა არის წარმოდგენილი ვაშლი და ალუბალი, მაგრამ 15-დან ვიწყებთ უკვე, 15-16-დან ვიწყებთ უკვე ციტრუსის გადამუშავებას, ეს იქნება მანდარინი, პორტოხალი და ჩამოვასხავთ ანალოგიურ წვენს პორტოხალის წვენს სტაფილოსთან ერთად და კომში მუშავდება ახლა და იქნება 4 სახეობა ამ ეტაპზე. ვაშლი, ალუბალი, კომში და ციტრუსის წვენი. ანუ დიაბეტით დაავადებულ ადამიანს შეუძლია მიირთმას. ის ადამიანები, რომლებიც დიაბეტით არიან დაავადებულები, ამაში ჩვენ ვაცხადებთ, რომ არ შეიცავს შაქარს, არ შეიცავს წყალს, არ შეიცავს კონსერვანტს, არ შეიცავს კონცენტრატს. ინდა თუ არ შეიცავს შაქარს, ანუ წვენი წესით კბილი უნდა იყოს, როგორ ალუბალი ტკბილია, პორტოხალი ტკბილი, ნატურალური წვენებია ყველა. ხა იმდენი მომასქენი რომელი გიჩვენია. რომელი გაგასინდა. სანამ ბატონი ივანო ამით გაგვიმასპინდება, პარალელურად კიდევ ერთი კითხვა მაქვს მასთან, ნატურალური ლიმონათი და თან არაგაზირებული. ასევე, ნუ ეს კონკრეტულად მე მოქვს ახლა ანუ ლიმონის და პიტნის ნარევი, ჩემო ბატონო. და იქნება რამოდენიმე სხვა სახეობაც, მაგრამ მანამდე დავამატებდი, მე ჩვენ დიაბეტით დაავადებულებისთვის რახან ვიძახით, რომ არ არის შაქარი, არ არის აუცილებელი 1 ლიტრი ან მეტი, მაინც მკურნალ ექიმს უნდა შეეკითხონ, მართალი არ შეიცავს შაქარს, არ შეიცავს წყალს, არ შეიცავს კონსერვანტს, კონცენტრატს, მაგრამ რამდენი შეიძლება დავუძინოთ, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავის საზღვარი. როგორ აღწევთ მაშინ ამ შედეგს, რა რეცეპტებს იყენებთ, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია მართლა ჩამონათვალი და ეხლა სახლში ჩემს ოჯახშიც გავუკეთებია წვენები და არსებობს რაღაცა, ხო, პალიტრა, რითიც შეიძლება რომ რაც შეიძლება დამზადდეს. ანუ თქვენ რა რეცეპტებს იყენებთ? ჩვენ ანუ მიირთვე. მადლობთ. ჩვენ გვაქვს ეს ძალუბალია. მოდი მე მოგეხმარები ჩამოსხმაში და დანარჩენს ეგერ გამომასპინძლები მე მათ. ჩვენ საწარმოში გვაქვს 2 ლაბორატორია. ეს არის როგორც ქიმიური ლაბორატორია, ასევე მიკრობიოლოგიური ლაბორატორია. და ამ ლაბორატორიაში დღე-დღე მუშაობენ ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც იმაზე არიან ორიენტირებულები თუ რა პროდუქტი შევქმნათ და დავნერგოთ ეს საწარმო პროცესში. ამიტომ ჩვენ გამოვუშვით აქცენტი გადატანილი ძირითადად უშაქრო მიმართულებაზე ამ ეტაპზე, გამოვუშვით უშაქრო საწებელი, ეს როგორც წელს იყო დიდი რაოდენობით ატმის მოსავალი და მოგვიწია დიდი რაოდენობით ატმის მიღება და პარალელურად ვიფიქრეთ და პარალელურად ყველა საწებელა და ყველა ტყემალი ტყებოდა შაქრით და ჩვენ გადავწყვიტეთ ამოგვიღო შაქარი და ამის თანახმად ატმის პილოტი შეგვეცვალა შაქარი. ამიტომ ვფიქრობ რომ ძალიან კარგად შეკმაზულია როგორც ნატურალური ქართული ტყემალი და დაახლოებით 10-15% ამაშია ატმის შემცველობა, რომელიც აძლევს თავის არომას, თავის სითბოს, თავის გემოს და ძალიან საინტერესო. მაგას ვერ გავსინი. მაგრამ პირდებით მაგრამ სახში შეგიძლია გასინჯო. თუ მოვიყუდო. ამ ბოსტნეულთან დაკავშირებით, გამომდინარე ბოსტნეულის კონსერვებიდან და უამრავი სხვადასხვანაირ სახეობიდან რაც ხდება. რეალურად გამოდის რომ ნედლეულს მოსახლეობისგან იბარებ თუ აი ფორმატი თვითონ ქარხნის მუშაობის, ანუ უფრო დეტალურად აუღწეროთ მაყურებელს, ანუ მოსახლეობისგან ხდება ჩაბარება, რა ლოჯისტიკაა აწყეთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? 95-97% მთელი ხილისა და ბოსტნეულის სადაც ვიბარებს ქარხანას იბარებს მოსახლეობისგან, როგორც არის მცირე ფერმერები, ასევე დიდი ფერმერები და პროდუქციის ჩაბარება იწყება საქართველოში კახეთიდან, თორე იქ ადრე შემოდის შედარებით. ჩვენ გვყავს ჩვენი კოლექტორები, რომლებსაც ხელშეკრულება გაფორმებული ყველა რეგიონში და ისინი ხილის შემოსვლასთან დაიწყება თუ არა ხილის შემოსვლა, იმ წუთში იწყება კაკლით
კაკალი ყველაზე ადრე შემოდის და ყველაზე ადრე კეთდება კაკლის მურაბა, თუმცა მწვანე კაკლისგან კეთდება იცით. ეს კახეთიდან მოდის, მე უკვე ქვემო ქართლი, შიდა ქართლი. ასევეა ყველა დანარჩენი ხილიც. ასევეა ყველა დანარჩენი ხილიც. ეხლა ამ წუთში მინარევს ფეიხოს გადამუშავება, რომელიც ზუგდიდის რაიონიდან აქვს შეძენილი და მანდალინს დავიწყებთ. გლეხებთანაც გაქვთ უშუალო კონტრაქტები თუ? გლეხებთან. ძირითადად ეს გლეხები უფრო შიდა ქართლის რეგიონის გლეხები არიან. გლეხი, რომელიც მოვა ქარხანაში ან დარეკავს ქარხანაში და აქვს ხილი ჩვენის მომსახურებაც აქვს, ჩვენი მანქანა მივა, მიიწონის, გადაუხდის თანხას და წამოიღებს ამ ხილს. ჩვენ გვაქვს ჩვენი ბაღები, მაგრამ ეს ბაღები არის მცირე რაოდენობით, ძირითადად არის კენკროვანი, ეს არის ჟოლო, მაყვალი, ის პროდუქტი. ყველა მიმართულებით გქონდეთ თუნდაც თქვენი ბაღები? ყველა მიმართულებით ვერ შევძლებთ იქიდან გამომდინარე, რომ იმდენ ხილს ყიდულობთ ჩვენ დაახლოებით წელიწადში ვამუშავებთ 8-10,000 ტონა ხილს, ეს არის დაახლოებით სხვადასხვანაირ 10 მილიონი კილოგრამი ვავიღოთ ახლა. იმდენი მაგდენ ბაღებს ჩვენ ვერ გავაშენებთ და მაშინ მას სხვა ბიზნესში ჩვენ გვირჩევნია სხვამ გააშენოს, მოიყვანოს და ჩვენ ვიყიდოთ, გამოვუშვათ კონსერვები. კენკროვანებს თქვენ რატო? კენკროვნები, იმიტომ რომ კენკროვნების ტრანსპორტირება იგივე კახეთიდან, იგივე იქიდან უფრო რთულია და ჩვენ შიდა ხალხში გავაკეთეთ, იმიტომ რომ უფრო ფაქიზია ხა. ჟოლოს კომპოტი, ჟოლო ტრანსპორტირებას ვერ იტანს იმდენად და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ის ხილი, რომელიც ის კენკროვნები, რომლებიც არატრანსპორტირებადია, ჩვენვე გავაკეთოთ, რომ ეს არ გქონდეს, ხონდა რამოდენიმე წელი ამოვარდნა, იმიტომ რომ მოდიოდა არახარისხიანი და ჩვენ უკან ვაბრუნებდით. ამის მიხედვით გადავწყვიტეთ, რომ მე მაინც ვისარგებლებ იმ შემთხვევით, რომ ვანო გოგლიძე სტუდიაში ყავს და მისი ექსპერტული აზრი ამ თემაზეც მაინტერესებს. კონსერვირებული პროდუქცია, ანუ მე მინდა რომ ჩვენს მოსახლეობას აუწევთ, განსაკუთრებით იგივე თუნდაც მარხვის პერიოდში, როცა ზამთრის პერიოდში ხდება ცნობილი ფაქტია, რომ სახელდახელოდ დამზადებული კონსერვები სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის უпроსრულად თლათ მისაღები ამ შემთხვევაში არ არის. როგორ უნდა შეარჩიონ სწორად ამ შემთხვევაში ეს პროდუქტები? მე მოუწოდებ ყველას, რომ თუ წვენის გამოწვევა სახლის პირობებში შესაძლებელია, კომპოტის გაკეთება სახლის პირობებში შესაძლებელია, ტყემლის გაკეთებაც ბევრი ოჯახი აკეთებს და ვიცით, მაინც ბოსტნეულის კონსერვი არის მაღალი რისკის მატარებელი კონსერვი, ბოტილიზმის გავრცელების დიდი საშიშროებაა. და ის ბაქტერიები, რომლებიც არის ბოსტნეულში, შეიძლება მხოლოდ მოკვდეს 120 გრადუსის ტემპერატურაზე. ამიტომ სახლის პირობებში პრაქტიკულად 120 გრადუსს ვერ აღწევს ვერც ერთი ადამიანი. აქედან გამომდინარე, ურჩევ რომ ჩვენ გვაქვს ავტოკლავირების საშუალება, შეგვიძლია 120-ზე, 125-ზე და 128-ზეც ავწიოთ ტემპერატურული რეჟიმი კონსერვებში, რომ შევინარჩუნოთ ის კონსერვები და დაიხოცონ ის ბაქტერიები, რომლებიც შეიძლება შეყვეს ბოსტნეულს. ამიტომ ყველას ურჩევ, რომ დაკონსერვებული ბოსტნეული და კონსერვებული უფრო საიმედოა, როგორც თავისთვის ისე შვილებისთვის, ვიდრე ისეთი ბაზარში ნაყიდი კოსტალას გაკეთებული. მე ჩაკაფოს დაუბრუნდა გადასარევი ამბავია, როცა მომზადებული საჭმელი იყიდება. რატომ გადაწყვიტეთ, რომ ასეთი ტრადიციული კერძები გაკეთებინათ ნახევარფაბრიკაში, ანუ მაღაზიაში რომ მიდიხარ და მზა ჩაკაფულს და ყაურმას რო ყიდულობ, აი ამ კონცეფციამდე როგორ მიხვედით? ბაქტინის არის? როგორ მივედით? დავიწყეთ პირველ ეტაპზე დავიწყეთ ჩვეულებრივი ხორცის მოშული კონსერვი, ეგრეთ წოდებული ტუშონკა. და საკმაოდ დიდი პოპულარობა. ეს არის. საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიპოვა ამ პროდუქტმა, როგორც შიდა ბაზარზე, ასევე ჩვენ ეს უკვე შევთავაზეთ იმ კომპანიებს, რომლებსაც შექონდათ პროდუქცია შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში და ტესტირების შემდეგ მათ მოეწონათ ეს პროდუქცია როგორც ფასით, ასევე ხარისხით და უკვე ჩვენი პროდუქცია შედის საქართველოს პოლიციაში, საქართველოს საზღვაო პოლიციაში და ისინი სარგებლობენ ჩვენი. ამის პარალელურად ჩვენ გითხარით, რომ ლაბორატორია არსებობს ჩვენთან, რომლებსაც დავალება მივეცით, რომ ქართული კერძები გამოუშვათ. იქიდან გამომდინარე, როდესაც მამაკაცი მარტოა ოჯახში, მეუღლე ბავშვების უსაფრთხოების პერიოდში გაუშვა დასასვენებლად, იმას სჭირდება ყოველთვის ნახევრად გამზადებული მინიმუმ. აი და ველოდებოდ რომ ვიზრუნეთ ხალებზე, რომ მათ ბევრი არ ეწოვა. მეორე მხრივ უკვე
როდესაც ხალია დაისვენა ხალმა და ლაბლუნდა სახში, აღარ უნდა იმას ხორცის ჭრა, აღარ უნდა იმას იმის ხახვის დაჭრა, იმის აკეთება, იყიდა გამომოვიდა მეუღლე გამომზადა ჩაკაპული გამომზადა ბუღლამა, მიართვა და ყველა კმაყოფილი ამით მეუღლეც და ხალის და კაციც. კარგი და ბოლო შეკითხვა, როდის პრინციპში რაღაც გარკვეულწილად ექსპორტის გეგმებს შევეხეთ, მაგრამ თვითონ კულას გეგმები კიდევ გარდა საექსპორტო ბაზრებისა რა არის? კულას გეგმები 2018 წელს ვაპირებთ ახალციხეში გავხსნათ ახალი საწარმო. უკვე დაწყებულია ეს საწარმო. დაახლოებით მომდევნო წლის ივნისში უკვე გაიხსნება აღნიშნული საწარმო, ეს იქნება ბიო წვენების წარმოების საწარმო. იქიდან გამომდინარე ახალციხე ითვლება ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა რეგიონად საქართველოში, მაგრამ მთიანია და იქ მოყვანილი ხილი და ბოსტნეული პრაქტიკულად უფრო ხილი არ იწამლება. ჩვენ ამ ეტაპზე გადასულებივართ უშაქრო პროდუქციას და შემდეგი ეტაპი იქნება ჩვენი ბიოპროდუქციის წარმოება, ეს იქნება ვაშლის წვენი, ბიოვაშლის წვენი, ალუბლის წვენი, ჟოლო, ის ხილი, რაც იქიდან ჩვენ გავაკეთეთ ამ წლების განმავლობაში ბევრი ანალიზი, რა ხილი მოდის იქიდან და გადავწყვიტეთ, რომ იმ რეგიონში ჩავდგათ საწარმო, რომელიც გადაამუშავებს ხილს და ეს იქნება ამას გავუკეთებთ სერტიფიკაციას როგორც ბიოპროდუქტი და იქნება კულას ბიოპროდუქტების ერთ-ერთი საწარმო იქ. და ის იქნება ახალციხეში. ახალციხეში. უკვე დაწყებულია მშენებლობა და ეს ლოჯისტიკასაც ამარტივებს, ხო მე როგორც რა თქმა უნდა, იქიდან ნედლეულის ტრანსპორტირება შიდა ქალში და ეზოდ გოლში ჩვენი საწარმოები გოლშია განთავსებული, უფრო რთულია იქვე გადამუშავდება და უკვე წამოვა გამზადებული პროდუქცია. და გვაქვს გეგმაში 2019-2020 წლებში გამოუშვათ პირველი ქართული საბავშვო კვების პროდუქტები. ეგეც გადაწყვეტილი. ანუ ხილფაფებზეა საუბარი. ხილფაფებზეა საუბარი ამ ეტაპზე. პირველ ეტაპზე იქნება ხილის და ბოსტნეულის ხილფაფები და შემდეგ გადავალთ ალბათ სხვა. ბრავო. კარგად მომისწარეთ. კი, კარგად მოხვედი. ზუსტად მაშინ როცა ვანო გოგლიძეს კულას დამფუძნებელს დამშვიდობებით, რომელსაც ეს არაჩვეულებრივი პროდუქცია გაგვაცნო, იმედია დათქმის. წვენი იყო ძალიან მაგარი. წვენი იყო ძალიან მაგარი და გავაგზავნეთ მისით. ხოლმე რეკომენდაციას ადრეც უწევთ. კი, ყოველთვის ახლა წარმოვიდგინე. ეს არ შეიცავს არანაირ წყალს, არანაირ შაქარს, კონცენტრატს, კონსერვანტს, არის ალუბლის და ვაშლის ნაზავი. ირთვით კულა, მეგობრებო, და იცნობდეთ ვანო გოგლიძეს, კულას დამფუძნებელს, ვინც არ იცნობთ. ვიცი რომ ჩვენ ბიზნეს გადაცემებს ადევნებთ თვალყურს და გქონდათ საშუალება არაერთხელ გედევნებინათ და არაჩვეულებრივი საინტერესო გეგმები გაგვაცნო, რომელიც სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს ვებგვერდზე იქნება ასახული. მათ შორის არის საუბარი ახალციხეში ახალი ქარხნის ინსტალაციაზე, რომელიც ბიოწვენებს გამოუშვებს და კიდევ ერთი მე მგონი ბიზნესის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ამბავი, რომ 2019-20 წლებისთვის ყველაფერი გეგმით თუ წავიდა, კულა პირველი ქართული ხილფაფების გამოშვებას დაიწყო. წარმატებები ბატონო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ეხლა კი შოთას სავალუტო მიმოხილვის დრო არის, რომელიც არა მარტო ამას მოხდის დრო, არამედ სავალუტო მიმოხილვაზეც. დოლარმა კვირის პირველი სავაჭრო დღე გუშინ პოზიტიურად დაიწყო. იგი გააძლიერა გირვანქა სტერლინგის ვარდნამ და დონალდ ტრამპის მკვეთრმა განცხადებებმა საგადასახადო რეფორმის შესახებ. დავიწყოთ გირვანქა სტერლინგით. ბრიტანული ვალუტა ერთი კვირის უდაბლეს მაჩვენებელზე ჩამოვიდა დოლართან მიმართებაში, მას შემდეგ რაც დაირხა ხმები, რომ კონსერვატიული პარტიის 10 წევრი უნდობლობას უცხადებს ტერეზა მეის და ეჭვობს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეიზია საუბარი და ეჭვობს მის უნარს გაუძღვეს გაერთიანებულ სამეფოს ბრეგზიტის პროცესში. ამას პეტიციითაც ადასტურებენ, ანუ ხელი მოაწერეს რაღაცას. ამ ამბის გამჟღავნების შემდეგ გირვანქა სტერლინგის ფასმა დოლართან მიმართებაში $1 და 31 ცენტი შეადგინა. დოლარი გააძლიერა დონალდ ტრამპის ტვიტებმაც, სადაც ამბობს, რომ ამაყობს კანონმდებლებით, რადგან ისინი ახლოს არიან საგადასახადო რეფორმის დადასტურებასთან. გუშინ სავაჭრო მოცულობები მსუბუქი იყო, ინვესტორები დაკავებული კვირისთვის ინახავენ ძალებს. ეს კვირა გლობალური მონეტარული პოლიტიკისთვის საინტერესოა. ფედერალური სარეზერვო ბანკის, ინგლისის ცენტრალური ბანკისა და იაპონიის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელობა მოხსენებებს გააკეთებენ. ამ კვირაში ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი მარიო დრაგი
ფედის თავმჯდომარე ჯენეტ იელენი, იაპონიის ცენტრალური ბანკის მმართველი ჰარუჰიკო კუროდა და Bank of England-ის თავკაცი მარკ კარნი პანელზე დასხდებიან ფრანკფურტში ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ ინიციირებულ კონფერენციაზე. ევროს ფასი ოდნავ დაბლა ჩამოვიდა პარასკევთან შედარებით და დაახლოებით $1 და 16.9 ცენტია, ხოლო იაპონური იენისთვის $1 113.9 იენამდე გაძვირდა. ვიკენდის ვარდნის შემდეგ მნიშვნელოვნად გაიაფებული ბიტკოინი ისევ ზრდის ტრენდს იბრუნებს. გუშინდელ დღეს ზრდამ 6%-ს გადააჭარბა და ბიტკოინი $6,475 ღირდა, ხოლო ბიტკოინზე გულაცრუებული ინვესტორების მიზღვავებით სტიქიურად გაძვირებულმა ბიტკოინ ქეშმა დაახლოებით 1.5%-ით დაიხია უკან და $1,320 ღირს. შეგახსენებთ, რომ ინვესტორთა იმედგაცრუება სეჯვით 2x-ის განახლების უკუგდებამ გამოიწვია დეველოპერთა მიერ, რაც ახალი კრიპტოვალუტის შექმნის წინაპირობა იქნებოდა, რომელიც თანაბრად გადანაწილდებოდა ბიტკოინის ფლობელებს შორის იმის მიხედვით, თუ ვინ რამდენ ბიტკოინს ფლობდა. რაღაც მომენტში ბიტკოინ ქეშმა კაპიტალიზაციით ეთერიუმსაც კი გადაუსწრო, თუმცა შემდეგ ეთერიუმმა მეორე ადგილი დაიბრუნა. თავად ეთერიუმს რაც შეეხება გუშინ 1%-ით გაიზარდა და ახლა $316 ღირს, თითქმის 3%-იანი ზრდა აჩვენა დეშმა, რომელიც ახლა $425 ღირს წინა კვირაში სულ ორნიშნა ზრდებს აჩვენებდა. მოკლედ ეს ძალიან საინტერესო კრიპტოვალუტაა. იანვარში ღირდა $10 ხალხო, ეხლა 425. მიმოხილვა დეშის ცოტა ადრეც კი დავიწყეთ, ასე რომ გვისმინეთ ხო. და ტრადიციული სავალუტო მიმოხილვის შემდეგ, ვინ თუ არა გოგა მელიქიძე გვერდება გალტენ ტაგარტის სათაო ოფისიდან, დაბრუნდა როგორც იქნა საქართველოში და დაუბრუნდა მშობლიურ საქმიან დილას და მისი ანალიტიკაც შესაბამისად ამომწურავად გაგვაცნობს სოფლიო ბირჟებზე მიმდინარე სიახლეებს და ტენდენციებს სხვადასხვა ბაზრებზე. გოგა, დილა მშვიდობის მოგესალმები და აბა, წარმატებულ ჩართვას გისურვებ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს კვლავ საინტერესო იქნება. მოგესალმები გიორგი, დილა მშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. ამერიკაში საფონდო ინდექსები თავის 8 კვირიანის დის შემდეგ ოდნავ შემცირება აჩვენეს, რაც როგორც იქნა შემცირება დავინახეთ, იმიტომ რომ მე რა ნიუსებსაც ვკითხულობ, როგორც ჩანს ინვესტორებში გაჩნდა სკეპტიციზმი იმის მიმართ, რომ ამერიკა ისე წარმატებით განახორციელებს თავის საკადასახადო რეფორმას, როგორც ეს დაპირებულია, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, კონგრესმა გასულ კვირას რესპუბლიკელების კონგრესმა პირველი დრაფტი მოამზადა საკადასახადო რეფორმის, სადაც კომპანიების მომგებიანობის გადასახადის ესე ვთქვათ რეფორმირება 2019 წელშია ჩაწერილი. ამან გარკვეულწილად იმედგაცრუება ცოტა გადამეტებული ნათქვა, მაგრამ გარკვეული სკეპტიციზმი გამოიწვია ინვესტორებს შორის და ამან გამოიწვია ინდექსების ვარდნა. საშუალოდ ინდექსები 1%-ით დავარდნენ, ესე ვთქვათ, რომ გავასაშუალოთ. თუმცა რა თქმა უნდა, ამერიკული საფონდო ინდექსები ჩვენ წინა მიმოხილვაში ვთქვით, რომ წლის შიგნით საკმაოდ მაღალ ზდებს ინარჩუნებენ. კიდევ ერთხელ ვთქვი, NASDAQ 25% არის გაზრდილი წლის განმავლობაში, Dow Jones-ი 18% და S&P 500-ი 15%-ით. ამავდროულად მინდა შევეხო ოქროს ფასს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამერიკული საფონდო ინდექსები დაბლა მოდის, ოქრო როგორც წესია, ესე ვთქვათ, დაცვის აქტივს წარმოადგენს და როცა ხდება გამოსვლა საფონდო ინდექსებიდან, ძირითადად ნახები მიედინება ხოლმე ოქროში, იმიტომ რომ შევხედოთ მაგალითად S&P 500-ის დინამიკას, იმის სარკისებრი დინამიკას იმეორებს ოქრო, შესაბამისად, როგორც კი S&P 500 და სხვა საფონდო ინდექსები ამერიკაში დაეცენ, ოქროს ფასი ზევით წავიდა. წლის განმავლობაში ოქროს ფასი გაზრდილია დაახლოებით 10%-მდე, რაც კიდევ ერთხელ ვიძახი, რაღაც ალტერნატივას წარმოადგენს ამერიკული საფონდო ინდექსების. ამავდროულად შევეხები ნავთობის ფასსაც, იმიტომ რომ ჩვენ გასულ კვირების განმავლობაში დავინახეთ, რომ ნავთობის ფასი ზრდით გამოირჩევა და გასულ კვირას მარტო გაიზარდა 3%-ზე მეტად და წლის განმავლობაში გაზრდილია დაახლოებით 15%-ით. გასულ კვირას და ბოლო კვირების განმავლობაში და ძირითადად განპირობებულია საუდის არაბეთში განვითარებული მოვლენები. ჩვენ ვიცით, რომ საუდის არაბეთის კარზე შეიძლება ითქვას, რომ ესე ვთქვათ Game of Thrones-ი განვითარდა და საუდის არაბეთის ახალმა ხელმწიფემ რამოდენიმე თავისი ნათესავი ძალიან მოულოდნელად დაიჭირა და სერიოზული სკანდალებია ასევე დაჭერილია მაგალითად პრინც ალვალიდი, რომელიც საუდის არაბეთის შეიძლება ითქვას
უორენ ბაფეტია, საკმაოდ ცნობილი ინვესტორია საუდის არაბეთიდან. იგი ბევრ მნიშვნელოვან კომპანიაში მნიშვნელოვან წილებს ფლობს. გადავალ ევროზონაში საფონდო ინდექსები ოდნავ შემცირდნენ, უბრალოდ იზრდებოდნენ, მაგრამ ბოლოში ესე ვთქვათ შემცირება აჩვენეს. ძირითადად განპირობებულია საფონდო ინდექსების შემცირება იმით, რომ ამერიკაში გარკვეული სკეპტიციზმი გამოჩნდა საგადასახადო რეფორმის მიმართ და ევროპულმა კომპანიებმა ცოტა მოსავლთან შედარებით სუსტი ფინანსური შედეგები აჩვენეს 2017 წლის მესამე კვარტალში. შესაბამისად შემცირებები დავინახეთ ბოლო კვირის განმავლობაში, თუმცა წლის განმავლობაში ევროპული ინდექსებიც იზრდებოდნენ, მაგალითად სტოკ 600, რომელიც ყველაზე მსხვილი ევროპული ინდექსია, დაახლოებით 600 კომპანია შედის მასში, გაზრდილია დაახლოებით 6%-ით, DAX-ი ყველაზე მეტად არის გაზრდილი 15%-ით, იმ დროს, როდესაც ფრანგული ინდექსი, რაც არის CAC, გაზრდილია დაახლოებით 8% და FTSE 250-ის გაზრდილია 8%-ით. მოლოდინებს რაც შეეხება ევროზონის მიმართ საკმაოდ ოპტიმისტურია. 2017 წლის განმავლობაში ეკონომიკური მოლოდინი იყო 1.7% და ის ამის ეს ვთქვათ განახლება მოახდინეს და 2.2%-მდე გაზარდეს. ზოგადად მოლოდინი არის რომ 2018 წლის განმავლობაში ევროზონის ეკონომიკა დაახლოებით 2%-მდე გაიზრდება რეალურ მთლიანში და პროდუქტის დასვის სახით, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ევროზონისთვის. შეეხება ესეთი იგივეს ვერ ვიტყვი და თქვენც აღნიშნეთ, იგივეს ვერ ვიტყვი ბრიტანეთზე. ბრიტანეთში ეს მოლოდინები უფრო ესე ვთქვათ მოკრძალებულია, ანუ 2017 წლის ეკონომიკური ზრდა იყო სადღაც 1.5% და ამის 1.1%-მდე შემცირება მოახდინეს და საკმაოდ ბუნდოვანია როგორ გამოვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ Brexit-ის რეალური პროცესი წინ ელის ბრიტანეთს. შეეხება იაპონიას და აზიას, ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ იაპონური და ზოგადად აზიური ბაზრები საკმაოდ ზარდი ტემპით გამოირჩევენ 2017 წლის განმავლობაში, იგივე როგორც იაპონია, ასევე ჩინეთი. იაპონიაში არის შეუქცევადი ინდექსების და ამ კვირაში დავინახეთ გარკვეული ვარდნები, რომელზეც წინამე მოხილვაში ვიტყვით, რატო შეიძლება შემცირებული იყო ინდექსები, ბოლო 9 კვირაა, რომ იაპონიაში ინდექსები ამცირდება, იზრდება. Nikkei 225, რომელიც უმსხვილესი ინდექსია იაპონიის 18% არის გაზრდილი და შედარებით წვრილი კომპანიების, პატარა კომპანიების ინდექსი დაახლოებით 25% არის გაზრდილი იაპონიაში. თქვენც აღნიშნეთ, რომ იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში დაახლოებით 3% წლის განმავლობაში 113.9 ფარგლებში ივაჭრება. ზოგადად იაპონურმა კომპანიებმა მესამე კვარტალის განმავლობაში საკმაოდ კარგი შედეგები აჩვენეს ფინანსური და ამან განაპირობა იაპონური ინდექსების კიდევ მორიგის და ამავდროულად შინზო აბემ გაიმარჯვა, როგორც წინამე მოხელვაში თქვით და ზოგადად ამ პრემიერ-მინისტრის მიმართ საკმაოდ ოპტიმისტური მოლოდინებია, როგორც ის მართავს ეკონომიკას. ჩინეთზე ვიტყვი იმას, რომ ჩინეთმა ოქტომბრისთვის მანძილზე გაზარდა თავის მიმდინარე ანგარიშის პროფიციტი, ანუ სავაჭრო ბალანსი, პროფიციტული სავაჭრო ბალანსი აქვს. იმპორტი გაიზარდა დაახლოებით 7%, ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 7%, როცა იმპორტი შეამცირა დაახლოებით 17%-ით. შესაბამისად, ამას საშუალება მისცა, რომ მას გაეზარდა უცხოურ ვალუტაში გამოხატული რეზერვები 3 ტრილიონამდე აქვს გაზრდილი, რაც ყველაზე მაღალი ციფრია ნებისმიერ ეკონომიკასთან მიმართებაში. შესაბამისად, არის გარკვეული მოლოდინები, რომ შეიძლება ჩინეთში შემცირდეს კაპიტალის კონტროლები, რასაც მე პირადად ნაკლებად ვივარაუდებდი. და ერთ-ერთ სიტყვას ვიტყვი განვითარებად ეკონომიკებზე, ჩვენ რასაც უყურებთ 2017 წლის განმავლობაში და რაც ეს ვთქვათ ტრამპი პრეზიდენტი გახდა, მის მერე მსოფლიოში ეს ვთქვათ კაპიტალების ბაზარი საკმაოდ გაძვირდა. ევროპაში საკმაოდ გაზრდილია ინდექსები და უფრო მეტად კიდე ამერიკაში გაზრდილია საფონდო ინდექსები და ამ ასეთ დროს როგორც წესი ინვესტორების მხრიდან გაცილებით მეტი ინტერესია ხოლმე განვითარებადი ეკონომიკების მიმართ, იმიტომ რომ საფონდო ინდექსები უკვე საკმაოდ ესე ვთქვათ გაზრდილები არიან ფასში. შესაბამისად, ჩვენ დავინახეთ გაზრდილი მოთხოვნა განვითარებადი ეკონომიკების მიმართ, დაახლოებით განვითარებადი ეკონომიკების ძირითადი ინდექსები საშუალოდ 25-28% არიან გაზრდილები წლის განმავლობაში და მოლოდინი არის, რომ ისინი კიდევ ესე ვთქვათ შეიძლება უფრო კიდევ გაიზარდოს. ასევე საკმაოდ მაღალი მოლოდინია ფიქსირებული შემოსავლების მქონე ფასიან ქაღალდებზე, ანუ ობლიგაციებზე, მუნიციპალური ობლიგაციები, ისევე როგორც კორპორატიული ობლიგაციები და მაღალი შემოსავლიანების, ასე ვთქვათ, high yield ობლიგაციებზე მოთხოვნა ყოველდღე უფრო იზრდება, სწორედაც იმიტომ, რომ ეს ვთქვათ, სოფლიო კაპიტალის ბაზრები უკვე საკმაოდ მაღალ მაჩვენებლებში ივაჭრებიან და საკმაოდ გაიზარდნენ ფასში. მადლობა დიდი გოგას, ურმესი მადლობა, ძალიან საინტერესო ჩართვისთვის მიხარია, რომ დაგიბრუნეთ და ველით საკმაოდ საინტერესო ანალიტიკა შემდეგი კვირისთვისაც. მადლობა პარტნიორობისთვის გალტენტაგარდს და ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით საინტერესო თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. $100 მილიონი ლარის ზარალი, რომელიც ბოლო 1 წლის განმავლობაში 4000-მდე პირს ფინანსური პირამიდების შედეგად მიადგა, ასეთია არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები. ფინანსური პირამიდების საფრთხის შესახებ პრეზენტაცია მედიის წარმომადგენლებისთვის ორგანიზაციის ოფისში გაიმართა. თემის დეტალები ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. აქ არის როგორც ლარში, ასევე ევროში და დოლარში თანხებზე საუბარი. ბოლო 1 წლის განმავლობაში ფინანსური პირამიდებისგან მიყენებულმა ზარალმა 100 მილიონ ლარს მიაღწია. დაზარალებულთა რაოდენობა დაახლოებით 4000 ადამიანია. საზოგადოება და ბანკების მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, კომპანია საქართველოს 2343 მოქალაქე დააზარალა და 81 მილიონი ლარი გაფლანგა. კომპანია MFX ბროკერ ჯორჯია მას 11 ადამიანი და 4 მილიონ ლარზე მეტი. კომპანია ევროკრედიტის მიერ მიყენებული ზარალის დაზუსტებული მოცულობა 3 მილიონ ლარს აჭარბებს. ბოლო 1 წლის განმავლობაში დაახლოებით 100 მილიონის ფინანსური ზარალი მივიღეთ პირამიდებისგან, დაახლოებით 3 კომპანიის წინააღმდეგ აღძრულია საქმე. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს მხრიდან მოხდეს ჩარევა ბაზარზე, იყოს გამოვლენილი ის კომპანიები, რომლებიც ამჟამადაც საქმიანობენ და რეალურად მოსალოდნელი, რომ მომავალში ესე ვთქვათ გასკნენ და კიდევ უფრო გაზარდონ ის ზარალი, რაც მოსახლეობას მიადგათ. კვლევის ავტორებმა ყურადღება გაამახვილეს იმ ნიშნებზე, რომლებიც საქართველოში მოქმედ თაღლითურ კომპანიებს ახასიათებს. ესენი აქტიური სარეკლამო მარკეტინგი და საბაზროზე მაღალი სარგებელი, დამალული ბიზნეს მოდელი და საწეროს მცირე შენატანის სანაცვლოდ გამდიდრების მომხიბვლელი შანსი. ორგანიზაციაში ბოლო პერიოდში ბიტკოინების სახელზე მიმული ონლაინ საიტების გააქტიურებაზეც საუბრობენ და მომხმარებლებს სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. პირამიდა ბიზნესის რაღაც თაღლითური ფორმების ერთ-ერთი შენიღბვა თუ შეფუთვა არის მოფიქრებული ხ მარკეტინგულად, თითქოს ეს არის მიმული რაღაცა კრიპტოვალუტებით და ბიტკოინებით ვაჭრობასთან. ბიტკოინი ზარდი ფასი ბევრს იზიდავს, რა თქმა უნდა და გონიათ რომ თუ ჩაერთვებენ ასეთ კომპანიებში რაღაცა მათ ბიტკოინებიდან მიღებული მოგება მათაც შეხვდება. სამწუხაროდ ეს ასე არ არის. ამ ფორმას იყენებენ მსგავსი კომპანიები კრიპტოვალუტებით მაინინგს ეგრეთ წოდებულს და საავაზობენ რაღაც არნახულ მოგებას ამ შემთხვევაშიც. და სხვა ვებგვერდებზე დარეგისტრირებით, რომლებიც არ არის ქართული და არის საერთაშორისო ვებგვერდები და შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი უცხოელის იყოს ჩართული, ძალიან ბევრია მათ შორის ქართველი დაზარალებულები. ორგანიზაციამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე გარკვეული რეკომენდაციები შეიმუშავა, რომელთა შორის ყველაზე მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ჩარჩოს შემუშავება და პირამიდული ბიზნესის კრიმინალიზება, მოსახლეობის აქტიური ინფორმირება და სარისკო კომპანიების გამოვლენა და ზედამხედველობაა. რეკომენდაციებს შორის მოხვდა ასევე ბაზრის მუდმივი მონიტორინგი. იმისთვის რომ მომავალში მომხმარებლები იყვნენ დაცული, მათი ფინანსური განათლების დონე უნდა გაიზარდოს და ძალიან მკაცრი რეგულაციები უნდა შეიმუშაოს საქართველოს მთავრობამ, ეროვნულმა ბანკმა და პარლამენტმა ერთობლივად. კონკრეტულად შესაძლებელია ის, რომ თქვათ, მცირე თანხების შეტანა შეუძლებელი იყოს ნებისმიერ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში, თუ ეს არ არის იურიდიული პირი და ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციები განხორციელდა და უნდა მოხდეს კრიმინალიზება ამ ტიპის ბიზნესის, ამ ტიპის თაღლითობის, რომ მომავალში მოხდეს პრევენცია და მსგავს კომპანიებს და მსგავს თაღლითებს აღარ მიეცეს საშუალება მოატყუონ ადამიანები და მიიტაცონ მათი თანხი. ფინანსური პირამიდა საქმიანობის ისეთი სფეროა, რომლის ფარგლებშიც თანხების მოზიდვა მოსახლეობისგან ხდება და სანაცვლოდ ბაზარზე არსებულ საპროცენტო განაკვეთთან შედარებით მათ გაცილებით მაღალ სარგებელს თავაზობს. თუმცა სქემა იშლება მაშინვე, როგორც კი ახალი წევრების ან არსებულისგან თანხების მოზიდვა შეუძლებელი ხდება. არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენი სტუმარია გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ პირამიდულ სქემებზე და გასცემს რეკომენდაციებს, როგორ დავიცვათ თავი არაკეთილსინდესიერი, ვერ უწოდებთ ამ ბიზნესმენებს. აფერისტებისგან მან პირდაპირ. თაღლითებისგან. დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ამ თემას უცნობთ კიდევ ერთხელ ეთერ, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ ზოგადად ამ პრობლემაზე. და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მუდმივად აქტუალური იყო ეს თემა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კვლევა ჩაგვეტარებინა და საკმაოდ რთული იყო სხვათა შორის ამ კვლევის ჩატარება, იმიტომ რომ რეალურად ინფორმაცია ამ კომპანიების შესახებ რა თქმა უნდა ასე არ არსებობს. მათი მოძიება საკმაოდ რთულია და მხოლოდ მას შემდეგ ვიგებთ მათი არსებობის შესახებ, რაც გაკოტრდებიან ან ჩამოიშლება ეს სქემა.
ადამიანები ზარალდებიან. ხო, და უკვე ადამიანები დაზარალდებიან, სწორედ ჩვენ ფინანსურმა პოლიციამ მოგვაწოდა ორ კომპანიასთან დაკავშირებით ინფორმაცია და დასაბუთებული ინფორმაციით ვიცით, რომ მაგალითად მხოლოდ კომპანია საქართველოს 91 მილიონი ლარის ზარალი მიაყენა 2000-ზე მეტ ადამიანს. რაც რეალობაში შეიძლება გაცილებით მეტი იყოს, თქვა ვიღაცამ შეიძლება არ იჩივლა, ვიღაცას ან დაეზარა, ან სასამართლოში არ წავიდა უბრალოდ. ანუ პრობლემა არსებობს და მე მინდა კონკრეტულად დღეს გავამახვილო ყურადღება ფორმებზე, რა ფორმებს ეძებენ დღეს თქვა აი ეს პირამიდული სქემები, თაღლითები პირდაპირ თქვა ეს ბიზნესთან რა თქმა უნდა საერთო არაფერი აქვს. ძალიან მოდაშია ახლა მაგალითად რაღაცა ეს კრიპტოვალუტებით ვაჭრობაზე მიმული თითქოს, რა თქმა უნდა, არანაირი კრიპტოვალუტასთან შეხება არ აქვს. ასევე მოდაშია რაღაც თითქოს საერთაშორისო ბირჟებზე ვაჭრობენ. ოღონდ რა თქმა უნდა, ბევრი სარგებლობს ამით და ვაჭრობს საერთაშორისო ბირჟაზე, მაგრამ არავინ არ ფიქრობს, რომ თვეში 20%-იან მოგებაზე გავა. აქ არის თავისი მარჟებია, საკმაოდ მაღალ რისკიანია ეს თემა. თუ წარმატებული ტრეიდერი ხარ, ძალიან მაგარი, ну აი 8-10% შეგიძლია თვეში თუ პელე ხარ, ანუ თუ ამ სფეროს პელე. სამწუხაროდ მეგონი საქართველოში ასეთი პელეები არ გვყავს და მით უმეტეს ისეთი, რომლებიც 20%-ს მომხმარებელს მისცემენ და თვითონაც მოგებაში დარჩებიან. ხო, შესაბამისად, ანუ რისკი მაღალია, თუმცა ამ რისკებზე არავინ არ ესაუბრება, საუბარია ძირითადად რაღაც წარმატებებზე და აი ჩვენ და ამას და რა თქმა უნდა ყველაფერი ეს არის შეფუთული და ტყუილი. და რა თქმა უნდა ტრადიციული ფორმები, ქსელური მარკეტინგის ფორმები, რამდენიმე კომპანია, ერთი ყველაზე ცნობილი არ მინდა სახელი დავასახელო, რომელიც ცდილობს თქვა აი ესე თითო-თითოდ მოიზიდოს ეს ადამიანები და მერეუნებიან იქ მისულს რომ შენი ახლობელები მოიყვანე თქვა აუცილებლად აქ ქუჩიდან იცის რომ ვერავის ვერ მოატყუებენ ასე ადგილად და აი ესე იგება ქსელურ მარკეტინგზე აგებული პირამიდებით, რომელიც შეიძლება ნაკლებ ზარალიანია ვიდრე კომპანია საქართველოს იყო ან სხვა შემთხვევები, მაგრამ მაინც რა გარკვეული ზარალი ახლავს. 100 მილიონი ლარი იყო 4000-მა კაცმა ნახა, ანუ ადამიანმა საშუალოდ 25000 ლარი წააგო? იყო შემთხვევები, როდესაც 70000-800000 დოლარი ჰქონდათ შეტანა ჩვენ აქ ლარზე, 100 მილიონ ლარზე საუბარი, როდესაც ადამიანმა გაყიდეს უძრავი ქონება, შეიტანეს ასეთ კომპანიაში და ის ყოველთვიური სანამ იგებდნენ ამ თახას, სანამ სარგებას იღებდნენ, მანამდე სარგებლობდნენ ამ მოგებით, მაგრამ რა თქმა უნდა საბოლოოდ ჩამოიშალა. საკმაოდ დიდ თანხებზე იყო საუბარი ხშირ შემთხვევაში და როგორც წესი ამ კომპანიებს დაწესებული აქვს რაღაცა ქვედაზღვარი 300 ლარით, არავინ არ გაგახსნევს ეგრეთ წოდებულ დეპოზიტს $1000-დან ზემოთ იწყება როგორც წესი ეს ზღვარი და შესაბამისად ამიტომაც მოგროვდა სწორედ ამ ხელა პორტფელი რომელიც მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნისთვის საკმაოდ დიდია. ეს პრინციპში დააკდა რეალურ ფინანსურ სექტორს და პრინციპში გამოჩნდა ის რომ გარკვეული პრობლემები არსებობს თქვა თანხის დაბანდების და დაზოგვის მიმართულებითაც. ამიტომაც ვფიქრობ მნიშვნელოვანია რაღაცა თქვა კაპიტალის ბაზრის განვითარება, სადაც ადამიანებს მიეცემათ რომ რაღაცა ქაღალდი იყიდონ, თქვა იქნება ეს ობლიგაცია თუ ფასიანი ქაღალდი, თუმცა ამ მიმართულებითაც თქონდა სამუშაო ბევრია, თუმცა სურვილი იმის რომ საბანკოზე მაღალ პროცენტში სადმე დააბანდონ ადამიანებმა და შედარებით ნაკლებ რისკიანი იყოს ეს დაბანდება, რა თქმა უნდა არსებობს და მე მგონი ეს უნდა იყოს სიგნალი როგორც ეროვნული ბანკისთვის, ასევე მთავრობისთვის და კომერციული სექტორისთვის, რომ ამ მიმართულებით ნამდვილად სამუშაოა და ეს ასპარეზი თაღლითებს არ უნდა დაუთმოთ. რა ფორმით? გიორგი, მთავარი კითხვა, ახან ახსენე, არის შემდეგი. გაქვს თუ არა, დააქვს თუ არა საზოგადოება და ბანკებს რაიმე ტიპის კვლევა ან რეკომენდაცია მიღმა იმისა, რომ პოტენციური მეანაბრეებისში ფინანსური და ეკონომიკური განათლება არის ძალიან დაბალი. შეიძლება თუ არა სადმე სახელმწიფო მუდმივად აკეთოს პრევენცია. ისინი ვერ აკრძალავენ რეკლამებს ერთის მხრივ. არსებობს მეორე სივრცე ინტერნეტი, რომელიც სრულად უკონტროლოა და აქეთკენ მყავს ადამიანები, რომლებიც ხარბდებიან ამ გაუქონარ მარჟებს, რომელიც ახლოსაც არ არის სინამდვილესთან. რას ფიქრობ, აი აქ გამოსავალზე დარწმუნებული ვარ, ნაფიქრი გექნება. კი, რა თქმა უნდა, ხო, ძალიან რთულად მე გუშინაც ვახსენე, რომ რაღაც ბეწვის ხიდზე მოუწევს, თქვა მთავრობას და ეროვნულ ბანკს იმ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც შესულია უკვე პარლამენტში მუშაობა, რადგან არ უნდა დაზარალდეს პატიოსანი ბიზნესი რაღაც იმ შეზღუდვებით თუ რეგულაციით, რასაც დაუწესებს მათ უკვე საკანონმდებლო ორგანო მთავრობის და ეროვნული ბანკის ინიციატივით. ეს რა თქმა უნდა რთული საკითხია, ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია განათლების
თემა და ზოგადად ინფორმაციის მიწოდების და კომუნიკაციის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, მედიის როლი და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ამ თემებს უცნობთ ყურადღებას და თქვენი საშუალებით გვაქვს ჩვენ საშუალება რომ მივაწოდოთ მოსახლეობას ინფორმაცია იმ სქემებთან დაკავშირებით, რა სქემებითაც შეიძლება მათ ფული უბრალოდ წაართვან და ის რომ ერთით და ორი თვე ვიღაც სარგებელს ნახავს ეს არაფერს არ ნიშნავს. კიდევ ერთი ახალი ბჭყალებში მოდა არის რაღაც უცხოური ვებგვერდები, რაღაც და ეს არის კრიპტოვალუტების მაინინგთან დაკავშირებული და ორკვირიანი 20 დღიანი ვებგვერდებია Facebook-ზე ძალიან ბევრი დახურული გვერდი ვნახე, სადაც პირდაპირ საუბრობენ რომ იცოდეთ ეს პირამიდაა, იციან ადამიანებმა, თუმცა აი ერთი ორი კვირა სანამ გაგვიმართლებს, რასაც მოვასწრებთ, აი ვიშოვოთ და ეხლა ვიღაცა შეიძლება ძალიან გათვითცნობიერებულია და იცის რომ პირამიდა, მაგრამ ხო უფასო ფულს რო დაწერ, რომელიც ბუნებაში არ არსებობს, აქ ადამიანებს უჩნდებათ განცდა რომ რაღაცა მართლა ძალიან დიდ მოგებას ნახავენ და იქ არ უკვე დღეში 10%-ზე საუბარი. ხო, ანუ ლიურად ეს სად მიდის რა ასტრონომიულ ციფრებზე და თან ხო უნდა წარმოვიდგინოთ ეხლა ასე ადვილად რომ ფული შევებოდეს, ყველა გამდიდდებოდით ერთ დღეს, ხო, მაგრამ ეს არის თან ბევრმა იცის რომ ეს პირამიდაა, თუმცა ძალიან ბევრი გვერდი რაღაც აურორა მაინერი არსებობდა ესეთი გვერდები, სხვადასხვა გვერდები არის, რომლებიც აღარ არსებობენ დღეს უკვე. ორი კვირით მაქსიმუმ ერთი თვით ჩნდებიან, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეხლა რომ რამდენხან შეიძლება 10%-იანი სარგებელი მისცე, ხო, მომხმარებლებს. და ეს ფორმები არსებობს. გასულ კვირას ყავდა თქვენი ორგანიზაციიდან ბატონი გივი რემი ურმაშულთან ერთად ისხდნენ და საუბრობდნენ ზუსტად ამ ახალ მოდელზე, როცა ჩდება ასეთი გვერდები, რომელიც გთავაზობენ, რომ მოდი ჩვენ მოგვეცი სიტყვაზე 1000 ლარი და დღიურად პირდებოდნენ მოგებას. ნუ ალბათ აუცილებელია მაყურებელი გავაფრთხილოთ, რომ როცა კრიპტოვალუტებზე ჩვენ ხშირად ვაკეთებთ კრიპტოვალუტების მიმოხილვას, როცა კრიპტოვალუტის შეძენა უნდა, ის სულ რამდენიმე ციფრული საფულია, მათ შორის ნუ საქართველოში მოქმედი კომპანია, რომელიც ვიცით, რომ ნამდვილი კომპანია არის Bitfury, ჩვენი პარტნიორები. სხვა ყველა გვერდს რომელსაც მით უმეტეს ახალს უნდა მოეკიდონ ჯანსაღი ეჭვით და მიუხედავად იმისა, იციან რომ პირამიდა, არ იციან რომ პირამიდა, მოერიდონ ელემენტარული თავის საბანკო ანგარიშის ნდობას ხوار მიდიან და ფულს ხელში ხო არ აძლევენ. ბარათის მონაცემები შეყავთ და ნუ 1000 რამე შეიძლება გაახვიდეთ. ხო, ძალიან ბევრი პრობლემა, მით უმეტეს მონაცემები შემდეგ გროვდება, შეიძლება ეს ვებგვერდი გაქრეს, მაგრამ შეიძლება შემდეგ რაღაც ჰაკერულად გამოიყენონ მონაცემები ამ ადამიანებს. ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც ერთ-ერთი გამოსავალი და კანადამ 93 წელს მოძებნა ეს გამოსავალი არის კრიმინალიზება. როდესაც ამ ტიპის ბიზნესის წარმოება ბჭყალებში ბიზნესის, რა თქმა უნდა, ავტომატურად ირთულება კრიმინალად და იქ არავის აღარ უჩნდება სურვილი, რომ რაღაც ახალი, ხო, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში პრობლემა ჰქონდა, ბრიტანეთში დღეს არის მოდელი, როდესაც პირდაპირ იმ კომპანიებს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებებსაც კი აკონტროლებენ, რომ მათ არ მოიზინონ ძალიან დიდი თანხა მოსახლეობისგან და შემდეგ სათხდება ამ თანხის დაბანდება და მაქსიმალურად გამჭვირვალეა ინფორმაცია. ჩვენთან პრობლემაა მე ვფიქრობ იცით რომ ზოგადად შეპესეს შესახებ ინფორმაცია იმდენად დახურულია ზოგადად საჯარო არ არის და ეს ჩვეულებრივ ამბად ითვლება კი სააქციო საზოგადოებები მე მგონი თითზე ჩამოსათვლელი გვაქვს და მათ შესახებაც ინფორმაცია დახურულია შესაბამისად ყველანაირი ბერკეტი უჩნდება თაღლით მე არავითარ ვთქვათ პატრიოტულ ბიზნესმენებს შეურაცხყოფს რა თქმა უნდა რომ თაღლითებისთვის არის ხრელები დატოვებული კანონმდებლობაში მათ შორის რომ ეს გზები მოძებნოს და მე გამოირჩევენ აქტიური მარკეტინგული აგრესიული მარკეტინგული კამპანიით შეიძლება რომ ტელეფონზე დარეკვა კიდევ უფრო მაღალი პროცენტების შემოთავაზება და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ცნობილ პატივსაცემ ხალხსაც აჩვენენ ხო იყენებენ რა თქმა უნდა რომ აი ჩვენ დავაბანდეთ და რაღაცა მოვიგეთ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში არის ის რომ ამიტომ ნებისმიერ ამ ფორმასთან ძალიან ბევრი ფორმა ჩვენ მოგიხსენებათ კრეატივი არ გვაკლია ქართველებს ამ მიმართულებითაც სამწუხარო და ძალიან ბევრი ფორმა, რომელიც შეიძლება სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ფორმა იყოს, ჩვენთან თითქმის ყველა მთელი ბუკეტია თაიგული საინტერესო თემაა, გიორგი, რაც ახსენე ეს კრიმინალიზება, შეიძლება გამოსავალიც იყოს. ხო, ჯერჯერობით პარლამენტში რაც არის შესული კანონპროექტი კრიმინალიზებაზე მე რამდენადაც ვიცი საუბარი არ არის. არ არის, ხო, არ არის. რადგან ეს გარკვეულ პრობლემებს იწვევს სისხლის სამართლის კოდექსთან დაკავშირებით, რადგან შესაძლოა გაჭირდეს გამოვლენა კონკრეტულად დამნაშავის. თუმცა მე ვფიქრობ, რაღაც აი, რადგან გვაქვს საერთაშორისო შორისო მაგალითი და კანადაზე ვერ ვიტყვით რაღაც ბიზნეს ზღუდავს ეს ქვეყანა, რა თქმა უნდა, დიდ ბრიტანეთზე მით უმეტეს, შესაბამისად შეიძლება რომ მსგავსი ფორმა მოიძებნოს, რომ მომავალში ამ თაღლითებს სურვილი არ გაუჩნდეთ ელემენტარულად, რომ კიდევ რაღაცა ხრელები მოძებნონ სხვაგან
კრიმინალია პირდაპირ ციხეში. თაღლითების რეგულირება არ არსებობს. თაღლითების რეგულირება არის ციხე. იმ თუნდაც მარტო ის რა დღეს რომ სფეროები და ლეგალური ბიზნესები ზარალდება. ციხეს არ ვემხრობი, დიდი ჯარიმა ვთქვათ რაში. ხო, ნუ კრიმინალიზებული იყოს, რაც თავარი, ანუ რაღაცა სისხლის სამართლის კოდექსი დაისაჯეს და რომ ისეთი ზიანი მიადგეს ამ თაღლით, რომ მეორედ აღარ გავჩნდეს სული, თორე ციხე ის ხატონა თქვი მე თავისი. კარგი, მადლობა. გიორგი კებულაძე, საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, სტუმრობდა, საკმაოდ საინტერესო თემა მიმოვიხილეთ და რეკლამის შემდეგ ძალიან კარგად გადაებმევა ახალი კრიპტოვალუტის თემა, გლობალური სამეწარმეო პირეულის ფარგლებში. დაგვალოდეთ სულ რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო თემა. ეს 17 წლის გლობალური სამეწარმეო კვირეულის ფარგლებში 12-დან 18 ნოემბრის ჩათვლით ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო და პარტნიორი ორგანიზაციები ინოვაციების და მეწარმეობის განვითარების მიმართულებით მუშაობენ. წლევანდელი თემატიკა არის ქალები პირველ რიგში, ანუ კეთილდღეობა ყველას. სათაურიდანვე ჩანს, რომ ღონისძიება ხაზს ქალების მიერ მართული ბიზნესების და ქალებისათვის მეგობრული სამუშაო გარემოს შექმნის მნიშვნელობას ითვალისწინებს, თუმცა ეს ყველაფერი ნამდვილად არ არის. კვირეულის ფარგლებში 17 ნოემბერს ამერიკამ ფინტექ პიონერი და ციფრული ვალუტის პლატფორმის Spotcoin-ის დამაარსებელი ენდრუ თორნჰილი გამართავს ღია საჯარო ლექციას ქართველი სტარტაპერებისთვის და ინვესტორებისთვის კრიპტოვალუტების შესახებ. საქმიანი დილა ვერც სტუმარს და ვერც თემას ვერაფრით გამოტოვებდა, მით უმეტეს ჩვენი სტუმარი საქართველოში პირველად არ არის, მისი სულ პირველი ვიზიტი 2007 წელს შედგა, ჩვენ პირველად გვაქვს მისი მასპინძლობის შესაძლებლობა. ამ ეთერში ენდრუ თორნჰილი, Spotcoin-ის დამფუძნებელი. Pleased to meet you. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენ სტუდიაში. First time in Georgian television. ეს არის ჩემი პირველი გამოჩენა ტელევიზიაში, შესაბამისად არის ახალი გამოცდილება ჩემთვის. მოგუყავთ Spotcoin-ის შესახებ. Spotcoin-ი არის ციფრული ვალუტა, რომელიც განავითარეთ მე და ჩემმა ჯგუფმა. ეს არის აბსოლუტურად ორგანული ქართული კომპანია, რომელზეც მუშაობდი საქართველოში. დაახლოებით 2 წლის განმავლობაში და 1 წლის წინ კოლეგებმა თხოვეს რომ მომეგვარებინა არსებული პრობლემები ციფრულ ვალუტასთან დაკავშირებით და მე და ჩემმა გუნდმა განვავითარეთ Spotcoin-ის მიმართულება, რომელიც აღმოჩნდა საკმაოდ წარმატებული და მილიონი დოლარი დასჭირდა ამ პლატფორმის განვითარებას, ამ პროგრამის განვითარებას. Next year, 2019. 18, yeah. So in a few months we should go live. და ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ ამის განვითარებას, სადღაც 2018 წლის იანვრისთვის უკვე მიიღებს დასრულებულ სახეს. როგორ მუშაობს Spotcoin-ი და რაში მდგომარეობს მისი არსი. Spotcoin-ი ჯერჯერობით არ წარმოადგენს მონეტას ამჟამად. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ სამომავლოდ ეს იქნება მონეტა, მაგრამ პრობლემა დაკავშირებულია იმასთან, რომ ადამიანები, რომელთაც გააჩნიათ კომპანიები, გააჩნიათ საკმაოდ დიდი მოცულობის ქონება, მათთვის საკმაოდ რთულია ამ ქონების მენეჯმენტი. შესაბამისად, Spotcoin-ი ეხმარება მათ ამისათვის, ისინი ეს ციფრული ვალუტა ამარტივებს, უფრო მოქნილს ხდის მათი ქონების გადატანა, გადმოტანის საკითხს. და თუმცა საქართველოს სახელმწიფოში არსებული რეგულაცია ჩვენ გარკვეულწილად გზღუდავს, თუმცა სამომავლოდ გეგმავთ, რომ ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობით, საქართველოს ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობით გადავდგათ კიდევ უფრო მეტი ნაბიჯები სამომავლოდ. ჩვენ ამჟამად მუშაობთ ასევე Bitcoin-თან, Litecoin-თან, სხვა კომპანიებთან, რამდენი კრიპტო ვალუტა შედის თქვენ სიაში.
ნებისმიერი ვალუტა, რომელსაც გააჩნია რაიმე სახის ღირებულება, შემოდის ჩვენთან კონტაქტში. და ეს ვრცელდება როგორც პატარა ვალუტებზე, ასევე ძალიან მსხვილ ვალუტებზეც. და უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთვება ამ საკითხში. მოგვიყევით უფრო მეტი თქვენი კონსულტაციების შესახებ, თქვენი საკონსულტაციო გამოცდილების შესახებ. ვიცით რომ უამრავ კომპანიას გაუწიათ კონსულტაცია, დიახ ჩვენ მე მომიწვია საქართველოს რამდენიმე ბანკმა იმისათვის რომ ჩამოსულიყავი და მემუშავა ელექტრონულ გადასახადებზე 2007 წელს ჩამოვედი 2007 წლის ნოემბერში და ამ თვეში შესრულდება 10 წელი, რაც მე უკვე საქართველოში ვაწარმოებ ბიზნესს. თბილისი 2007 წელს იყო დღევანდელისაგან რადიკალურად განსხვავებული. ქვეყანა გადიოდა განვითარების ეტაპებს და ძალიან კარგი გამოცდილება მივიღე. თვითონ ხალხი არის შესანიშნავი კერძები, შესანიშნავი გარემო. და მე მომბეზრდა 10 საათიანი ფრენები, რომელიც იყო ძალიან დამღლელი და გადავწყვიტე უბრალოდ გადმოვსულიყავი საქართველოში და მეცხოვრა აქ. შევქმენი ქართველები დაკომპლექტებული გუნდი და თანამშრომლობ განსხვავებულ ქართულ ინდუსტრიებთან. მე მაქვს შესანიშნავი ქართული გუნდი, რომლის CEO არის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, მაგრამ ყველა დანარჩენი თანამშრომელი არის ქართველი წარმოშობით. და ჩვენ თანამშრომლობთ Mastercard-თან, თანამშრომლობთ ადამიანებთან, საქართველოს ეროვნული ბანკის თანამშრომლებთან. და ისინი გვეხმარებიან იმაში, რომ ქართული საზოგადოება იღებდეს უფრო მეტ ინფორმაციას ციფრულ ვალუტასთან დაკავშირებით. To like create the format for businesses like yours to exist. არსებობს თუ არა ფორმატი ისეთი ბიზნეს ასოციაციებისათვის, რომლის წარმომადგენლის თქვენ ხართ. მე ვმუშაობ ადამიანთა ჯგუფთან, რომელიც ასევე მუშაობს საქართველოს ეროვნულ ბანკთან და ციფრული ვალუტა გადის განვითარების საწყის ეტაპებს დღესდღეობით საქართველოში, თუმცა მაინც იქმნება ეს ფორმატი და ნებისმიერი კომპანია რომელიც დაინტერესებულია ამ საკითხით, ჩვენთან თანამშრომლობს. და ეს საკითხი საჭიროებს ძალიან ფრთხილ მიდგომას. Spotcoin არ არის კომპანია, რომელიც მაინც და მაინც ეძიებს ინვესტიციებს და დებს ინვესტიციებს. ჩვენ churn money and give a high rate of return. ჩვენ უფრო სხვა სფეროში მოღვაწეობს და ვქმნით ერთგვარ ტექნიკური საკითხების მოგვარების პრეცედენტებს. We want to bring Georgia into the global marketplace. საქართველო არის გლობალური ბაზრის ნაწილი და იმისათვის რომ მოხდეს საქართველოს უფრო მეტი ინტეგრირება გლობალურ საბაზრო სისტემაში, ჩვენ ამისათვის გვჭირდება ქართველი ხალხის მხარდაჭერა, ქართველი ხალხის დახმარება. და მაგალითისთვის საქართველოს ეროვნულმა ბანკმა უნდა მოგვცეს თავისი რეგულაციებით იმის საშუალება, რომ განვითარების შემდგომი ეტაპები გავიაროთ ამ სფეროში. This regulation. They need this. მათ აუცილებლად სჭირდება თავრობისაგან დახმარება და ამ დამატებითი რეგულაციების შემოღება, დამატებითი კანონების შემოღება ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად მოხდება. და რა წესები უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ ფუნქციონირება გაუმჯობესდეს. ჩვენ უკვე გვაქვს ამის პრეცედენტები ევროპაში, მაგალითისთვის ჰოლანდიაში და ესტონეთში. სადაც ძალიან განვითარებული წესებია იმასთან დაკავშირებით, თუ რა მიდგომა უნდა ჰქონდეს მთავრობას ციფრულ ვალუტასთან, არსებობს ამის პრეცედენტები ამ ორ ქვეყანაში მაგალითისთვის. საქართველოშიც გვაქვს ამის საწყისი ეტაპები და ეს არის ძალიან უნიკალური სისტემა, ეს არის ძალიან მომგებიანი
ინვესტორებისათვის. საქართველოშიც გამოჩნდა ბლოკჩეინის სისტემა და ის საგადასახადო სისტემა, რომელიც არსებობს ჰოლანდიასა და ესტონეთში, არის უფრო განვითარებული და ეს საშუალებას აძლევს მთავრობას რომ უფრო კარგად ადევნოს თვალყური გადასახადების გადახდის პროცესს. შესაბამისად, ჩვენ აქვს სურს, რომ საქართველოშიც მთავრობამ გადაწყვიტოს, რომ ახალი წესების მიღება, რომელიც გააუმჯობესებს საქართველოს საზოგადოების, საქართველოს ბიზნეს საზოგადოების დამოკიდებულებას ციფრული ვალუტის მიმართ. At this particular moment in the payment cycle, the government will და საქართველოს მთავრობამ უნდა მიიღოს ახალი წესები. How should we treat cryptocurrency? ჩემ ნაცნობი ჩართული ამ სფეროში და ერთხელ მკითხა რჩევა თუ როგორ უნდა გამოიყენოს კრიპტოვალუტა, როგორ უნდა რა ტერმინით უნდა განსაზღვროს ეს სიტყვა. ეს არის ახალი ფენომენი საქართველოში და საკმაოდ ახალი მოვლენაა ქართულ ბაზარზე. თქვენ მონაწილეობას იღებთ გლობალურ სამეწარმეო კვირეულში. What's going to be your speech? და რასთან დაკავშირებით იქნება თქვენი გამოსვლა, თქვენი სიტყვა ამ გლობალურ სამეწარმეო კვირეულზე. ეს იქნება live stream-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ სოციალური ქსელი გადაეცემა live-ი საზოგადოებას. და გაიმართება ტექნოპარკში. მე უკვე მქონდა ტექნოპარკში ერთი გამოსვლა, რომელიც დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში გაგრძელდა. ჩემი შემდეგი გამოსვლა იქნება უფრო დეტალური და ვისაუბრებ იმასთან დაკავშირებით თუ რა არის პატკოინის არსი, როგორ სარგებელს მოუტანს ეს ყველაფერი საქართველოს, როგორ უნდა მიიღოს საქართველოს ბლოკჩეინის სისტემაში მონაწილეობა. And it's free. They ask for people to pay for a ticket, but it's a free event. ეს არის აბსოლუტურად დასწრება არის აბსოლუტურად თავისუფალი, არ იქნება დაწესებული გარკვეული ღირებულება შესვლაზე და ბილეთებზე. შესაბამისად, ყველა სურვილს შეიძლება მონაწილეობის მიღება. საქართველო არის შესანიშნავ პოზიციაში დღესდღეობით იმისათვის, რათა განავითაროს ეს მიმართულება. ეს არის ძალიან ახლოს ტერიტორიულად დასავლეთთან და ძალიან მარტივია საქართველოში ბიზნესის წარმოება. Harvard-ის ბიზნეს სკოლამ მოამზადა სპეციალური кейსი და გუშინ წინ ოფიციალურად გამოცხადდა, რომ საქართველოსა და NPR-ის სერვის შორის გაგრძელდებოდა თანამშრომლობა ბლოკჩეინთან დაკავშირებით და ეს არის პროექტი, რომელიც შემდეგი დღეების განმავლობაში გაგრძელდება. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ დღეს. ამინდის პროგნოზის შემდეგ და ალბათ ცირედი რეკლამაც და არ გამოტოვოთ მაიასი და მონიზის ძალიან საინტერესო რუბრიკა გელით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. რატომ იზრდება საქართველოსადმი ინტერესი ვირტუალურ სამყაროში და როგორ გამოვიყენოთ ინტერნეტი იმისთვის, რომ საქართველოს ტურისტებისათვის კიდევ უფრო მიმზიდველი ქვეყანა გახდეს. ბოლოდროინდელი სტატისტიკური მონაცემებისა და ტენდენციების შესახებ მარიამ ადამიანის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. ციფრული რესურსების ეფექტიანად გამოყენება და ინტერნეტ სივრცის ახალი გამოწვევები. სწორედ ეს ფაქტორები ახასიათებს ციფრული სამყაროს ერას, რომელიც ხელს უწყობს კერძო სექტორის წარმომადგენლებს განსაზღვრონ სამიზნე აუდიტორია და დაამყარონ სწორი კომუნიკაცია პოტენციურ ტურისტებთან. ოპერაციული სისტემების მნიშვნელობა კი სასტუმროების ოპერირების თვალსაზრისით თუ დარგის განვითარების კუთხით დღითიდღე იზრდება. ანუ ადამიანები სულ უფრო აქტიურად ურთიერთობენ ელექტრონული მოწყობილობების საშუალებით, იმისთვის რომ მართვა უფრო ეფექტური გახდეს. ოპერაციულ სისტემებს უნდა ჰქონდეთ გაფართოებული რეპორტინგი იმისათვის, რომ მენეჯერებმა და მფლობელებმა თვალყური ადევნონ ბიზნეს დინამიკას. ქართული ტურიზმისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კი არის ის, რომ აღნიშნულ პროგრამულ უზრუნველყოფაში ჩადებულია ისეთი წვრილმანები, რომლებიც თავისთავად განაპირობებს გაზრდილ ტურისტულ ნაკადს და დადებით გამოხმაურებას. დღესდღეობით არის ძალიან ბევრი მობილური აპლიკაციები, რომელიც ხელს უწყობს სასტუმროს მართვას უკვე მობილურიდან, ასე ვთქვათ. განსაკუთრებით სისტემა Fidelios აქვს ასეთი მობილური აპლიკაცია, რომელიც სტუმრისთვისაც არის განკუთვნილი, თვითონ შეუძლია გაიკეთოს ჯავშანი, ეს ჯავშანი ავტომატურ რეჟიმში ვარდება სისტემაში და თვითონ ავტომატურად იღებს ჯავშნის დასტურს და ეს, რა თქმა უნდა, ადამიანური რესურსების ჩართულობა არის უფრო ნაკლები და პერსონალსაც მეტი დრო რჩება, რომ სტუმართან კონდეს ურთიერთობა და შესაბამისად უფრო მეტი დრო აქვს შტაბ-ეჭდილება მოახდინოს სტუმარზე. ასევე არის კიდევ მეორე აპლიკაციაც, რომელიც ხელს უწყობს მენეჯერებს, რომ კომპიუტერთან მიუსვლელად ნახონ, ვინ ჩამოდის, ვინ მიდის, ვთქვათ, რომელი ოთახია დალაგებული, ან რომელია დასალაგებელი. ანუ ფაქტიურად დღეს მწარმოებელი ცდილობს, რომ ეს მიჯაჭვულობა კომპიუტერთან ეს ნელ-ნელა დატოვოს ამან ბაზარი და ყველაფერი გადავა უკვე ნელ-ნელა ესეთი гаджеტების, ასე ვთქვათ, მობილურის, პლანშეტების და ესეთი დივაისების მოხმარების დონეზე. ბოლო წლების ტექნოლოგიური სიახლეების რომ შევაჯამოთ? ბოლო წლების ტექნოლოგიური სიახლეები ზუსტად ეს არის. ძალიან მრავალრიცხოვანი ფუნქციონალია. ზოგადად ჩვენი პორტფოლიო ძალიან ბევრ პროდუქციით თulis ჰორეკას სეგმენტში, ეს არა მარტო სასტუმროებისთვის არის საინტერესო, ჩვენ ყავს ასევე რესტორნები ჩვენ კლიენტებს შორის. ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი მაღალი დონის რესტორნები, როგორც არის თუნდაც Hard Rock-ი, თუნდაც იგივე ფუნიკულიორი, იგივე ბუდაბარი, ესეთი რესტორნები დღეს საქართველოს ბაზარზე შემოვიდნენ. ასევე ყოველდღიურად მზარდია ტურიზმის სექტორში ციფრული მარკეტინგის მნიშვნელობაც. ციფრული რეკლამა გვაძლევს საშუალებას ჩვენი სათქმელი მივიტანოთ იმ კონკრეტულ აუდიტორიასთან, რომელიც გვაინტერესებს. უფრო მეტიც სეგმენტი შეიძლება ერთ ადამიანამდეც კი დავიდეს. შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ციფრული რეკლამა ყველაზე მძლავრი და ეფექტური ხერხია კონკრეტულ მომხმარებელზე ორიენტირებისათვის. აქ თითქმის გამორიცხულია ფინანსების გაფლანგვა, იხდით ზუსტად იმდენს, რამდენი მომხმარებლის მოზიდვაც გჭირდებათ. ხოლო როდესაც მომხმარებელი გეგმავს მოგზაურობას და მოუკიდებლად შეუძლია მობილურის საშუალებით ინფორმაციის მოძიება, დაჯავშნა და ბილეთის შეძენა. შესაბამისად მნიშვნელოვანია გამართული ვებგვერდის არსებობა, ხოლო ინფორმაცია უნდა იყოს ინფორმით მიწოდებული, რომ მარტივად შეიქმნას შთაბეჭდილება არსებულ მომსახურებაზე და ადვილად მიიღოს მომხმარებელმა გადაწყვეტილება. პირველ რიგში ბოლო პერიოდის ტენდენცია მობილური ტელეფონის გამოყენების სიხშირე, ვიდრე მომხმარებელი გადაწყვეტილებას მიიღებს კონკრეტული პროდუქტი, შეიძინოს თუ აესტუმროს ნებისმიერ ქვეყანას ან თუნდაც სასტუმროს, წინ უსწრებს ამ ქცევას ძიება მობილური ტელეფონით. შესაბამისად, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, რომ სასტუმროს თუ ნებისმიერ სხვა ასე ვთქვათ, ტურიზმის სფეროს წარმომადგენელ ობიექტს კონდეს გამართული ვებგვერდი, იყოს აუცილებლად mobile friendly, რაც გულისხმობს, რომ მობილური დივაისიდან ახმადი იყოს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია და მეორე, ასე ვთქვათ, მთავარი ტენდენცია და აქცენტი, რაზეც კეთდება, ეს არის კონტენტის მნიშვნელობა და ბოლო პერიოდში სხვადასხვა პლატფორმებზე, განსაკუთრებით Facebook-ზე და Instagram-ზე აქცენტი კეთდება ვიდეო კონტენტს, როცა ანიმაცია არის, ასე ვთქვათ, პოსტის სახით წარმოდგენილი.
ცხადია, თითქმის ყველა ორგანიზაცია თუ კერძო კომპანია ცდილობს საკუთარი მარკეტინგული საქმიანობა ციფრულ სამყაროში გადაიტანოს, მაგრამ სფეროს განვითარების თვალსაზრისით მაინც კომპლექსური სამუშაოები არის ჩასატარებელი. ანუ საჭიროა როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორებს შორის თანამშრომლობა იმისთვის, რომ უფრო მეტი ადამიანისთვის გახდეს შესაძლებელი ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის გაცნობა და მეტი დივერსიფიცირებული შეთავაზებები არსებობდეს. Calming. Delicious. Ana მიუბილარი მარიამ ადამია დღევანდელ დღეს კიდევ ერთ დღეს შესანიშნავ თარიღს ახლა უკვე ოჯახის შექმნას შემატებს იქამდე ამ თემაზე საუბარს მაია სიდამოინძე საქმიანი სტუდიაში გააგრძელებს სტუმართან თორნიკე თოხაძესთან ერთად რომელიც საქართველოს საინფორმაციო ტექნოლოგიების ასოციაციის თავმჯდომარეა მაიკო დილა მშვიდობის და მივესალმები ჩვენ სტუმარს დილა მშვიდობის ანა დიდი მადლობა მარიამ სიუჟეტისთვის და მეც მას პირდაპირ ეთერში ვულოცავ დაოჯახებას დღევანდელ დღეს და ვუსურვებ დიდ ბედნიერებას რაც შეეხება დღევანდელი რუბრიკა არის ტექნოლოგიებზე როგორც ყველა ვიცით ციფრული საოპერაციო თუ საინფორმაციო ტექნოლოგიების სწრაფად ვითარდება დღევანდელ დღეს და აისახება აბსოლუტურად ყველა ინდუსტრიაზე მათ შორის ტურიზმის სექტორზეც და დღეს ჩვენი სტუმარი ბატონი თორნიკე ისაუბრებს ზუსტად ამ დეტალებზე თქვენ შექმნით IT ასოციაცია პირველ რიგში მაინტერესებს რა საქმიანობს ეს ასოციაცია და ტურიზმთან დაკავშირებით რა სიახლეები არის დღევანდელ დღეს მოგესალმებით მაია მივესალმები მაყურებელს IT ასოციაცია სწორედ იმ მიზნით შეიქმნა რომ გააერთიანოს საერთო ინტერესების გარშემო IT სექტორში მოქმედი კომპანიები და ერთობლივი ძალისხმევით ხელი შეუწყოს სხვადასხვა სექტორში ტექნოლოგიური გარემოს გაუმჯობესებას და ამით მთლიანად ქვეყანაში გაუმჯობესოს ტექნოლოგიური გარემო შესაბამისად ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვმუშაობთ, სხვადასხვა სექტორის მიმართულებით ვატარებთ კვლევებს, გამოკითხვებს და სწავლობთ მათ საჭიროებებს, თუ რა ჭირდება კონკრეტულ სექტორს, კონკრეტულ მიმართულებებში. ერთ-ერთი იყო ახალხანს ტურიზმი. დიახ, ცხადია, ბოლოდროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე, რეიტინგები იზრდება შემოსული ტურისტების რაოდენობა და ძალიან აქტუალური თემის აქტუალურობიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ტურიზმის მიმართულებით ჩაგვეტარებინა. რამდენად ინდუსტრიის განვითარება ქვეყანაში ფეხს უწყობს ასევე ტექნოლოგიურ განვითარების ტენდენციებსაც. აი სწორედ საინტერესო შეკითხვაა, იქიდან გამომდინარე, რომ სიუჟეტშიც იყო მოცემული რამდენიმე ძალიან საინტერესო ტენდენცია, რომელიც ცალსახად წაადგება ბიზნესს და მისთვის იქნება მნიშვნელოვანი გაყიდვების გაზის თვალსაზრისით და სხვადასხვა ეფექტურობის ამაღლების თვალსაზრისით. თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ უფრო აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რასაც ქვია უფრო მომხმარებლის გამოცდილება, ანუ უშუალოდ მომხმარებელი ტურისტები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში შემოდიან, რა საკითხებზე აქვთ მათ უარყოფითი გამოხმაურება, რითი არიან უკმაყოფილოები. შესაბამისად, ისეთი გავლენიანი პორტალების საშუალებით, როგორიც არის booking.com და TripAdvisor-ი, მოვიძიეთ, ასე ვთქვათ, მოვიკლუიეთ ის კომენტარები, ფიდბექები, რაც გაკეთებული აქვს მომხმარებელს, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია იკვეთება ინტერნეტთან დაკავშირებით. აი სიუჟეტის იყო საუბარი, რომ ინტერნეტის მოხმარება იზრდება და ამავდროულად ჩვენ ამ თვალსაზრისით უნდა ფეხი აუწყოთ აი ამ მიმართულებას. აქ საინტერესოა ტრენდი იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს მსოფლიოს ტურიზმის რუკა ინტერნეტის სიჩქარის მიხედვით, რომელზეც საქართველოს საკმაოდ კარგად გამოიყურება თითქმის ევროპულ ქვეყნებთან მიმართებაში, მაგალითად როგორიცაა იტალია და გერმანია, თითქმის იმ სიჩქარის ინტერნეტი გვაქვს საქართველოში, მაგრამ პრობლემა არის სწორედ იმაში, რომ ტურისტული ობიექტები, რომლებიც ჩვენ გამოვკითხეთ სხვა რეგიონში, ეს იყო აჭარა, გურია, სამეგრელო, კახეთი, თბილისი, ძალიან უჭირთ მათ უკვე ამ თვითონ მოწოდებული ინტერნეტის ადმინისტრირება და მართვა, რადგანაც ინფრასტრუქტურულად არიან მოუმზადებლები, რაც იწვევს მათი უშუალო მომხმარებლების მხრიდან საყვედურებს, უკმაყოფილებას და ეს აისახება აი ამ საერთაშორისო პორტალებზე, რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყნის იმიჯზე კარგად და სიჩქარეზე არ არის პრობლემა, რამდენადაც იმას თუ რამდენად ადმინისტრირება ხდება სწორად ტექნოლოგიურად. თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ საქართველოში სწრაფი გვაქვს ინტერნეტი, თუნელი ინტერნეტი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მხრივ დამაკმაყოფილებელია, კარგი ინტერნეტი გვაქვს, ჩვენს
ბელ ქვეყნებთან შედარებით გაცილებით უკეთესი ინტერნეტი გვაქვს, თუმცა ამ ტენდენციებს რომ გავყვეთ, ანუ მომხმარებელმა ქცევა შეიცვალა, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ტურისტი სხვა დროს საერთაშორისო ზარებს ახორციელებდა იმისთვის, რომ დაკავშირებოდა ბიზნეს პარტნიორს, ან ოჯახის წევრს, ან მოგზაურობის დროს, ეს უკვე შეიცვალა, ყველაფერი გადავიდა აპლიკაციებში, თქვათ როგორიცაა Skype, Viber, Facebook და ასე შემდეგ, შესაბამისად, ყველაფერი ინტერნეტზეა მიბმული, ყველაფერი მობილურია, ასევე live ფუნქციები დაემატა და ეს ჯამურად მოითხოვს გაცილებით მეტი ინტერნეტის მიწოდებას მომხმარებლისთვის, ვიდრე ეს ხდება დღეს. შესაბამისად, ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ, რომ დავეხმაროთ ერთის მხრივ ტურიზმის წარმომადგენლებს, ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს იმაში, რომ სწორად მოხდეს მათი ინფორმირება ამ საკითხთან დაკავშირებით, მოხდეს სტანდარტების გაცნობა, თუ როგორ ხდება ზოგადად ამის დაგეგმა და ადმინისტრირება, თუმცა ამას ასოციაცია თავისი ძალით ცხადია ვერ აკეთებს, ამისთვის არის ასოციაციის წევრები და ჩვენ ვაერთიანებთ მთლიანად IT სექტორს, რომ მობილიზაცია გავაკეთოთ იმ რესურსის, რაც გააჩნია დღეს საქართველოში IT სექტორს, რომ ეს არის არა ერთი კონკრეტული ობიექტის ან რაიმე კონკრეტული მიმართულების, ან უფრო ინფრასტრუქტურული პრობლემა იქმნება ამ თვალსაზრისით. კიდევ რა გამოწვევები ინტერნეტის გარდა კიდევ რა საკითხები არის რიგი ტექნოლოგიების, რაც ამ კვლევაში დაფიქსირდა? საინტერესოა, ზუსტად ინტერნეტზე არის მიბმული Wi-Fi სერვისის მოთხოვნა, იმიტომ რომ კომენტარებში არის, რომ ესე იგი დაფარვის ზონები უკვე Wi-Fi თვალსაზრისით აღარ არის საკმარისი და გამოთქვამენ ამასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, უარყოფით შეფასებებს. შესაბამისად, მეორე და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ონლაინ დაჯავშნების მიმართულება. იქიდან გამომდინარე, რომ მათ ჭირდებათ სწორედ ის მობილური აპლიკაციები, ის ინტერნეტზე დაფუძნებული კომუნიკაცია იმისთვის, რომ მარტივად შეძლონ ჩანიშნონ თავიანთი ვიზიტი სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის ჩვენთან და სასტუმრო დაჯავშნო და ეს ყველაფერი იყოს მარტივი და ორგანიზებული. რა თქმა უნდა. სხვა კიდევ რა, ანუ საოპერაციო სისტემებთან დაკავშირებით მაყურებელს მინდა აუხსნა საოპერაციო სისტემა, ეს არის გარკვეულწილად სასტუმროს და რესტორნების ამ სექტორში ყოველ შემთხვევაში მართვის სისტემები, ისი მეშვეობითაც ხდება სტუმრის დარეგისტრირება, რასაც დაჩექინებას ვეძახით, რეზერვაციების გაკეთება, ჯავშნების რეპორტინგი და ასე შემდეგ. ამ კუთხით აღინიშნება თუ არა თვითონ უკვე ოპერატორებს და სერვის პროვაიდერებს შორის წინსვლა. ამ კუთხით ადრე ყველა Excel-ში მუშაობდა, გვახსოვს. ძალიან საინტერესო შედარება არის ამ კუთხით გაუმჯობესდა სიტუაცია, თუმცა ეს მაინც არ არის დამაკმაყოფილებელი. ჩვენი კვლევა ზუსტად ორ ნაწილად იყოფოდა. ერთი იყო მომხმარებლის მხარე, ანუ რაც მომხმარებლის თვალით ძალიან კარგად ჩანს და შემჩნევადია და მეორე უკვე მენეჯმენტის თვალსაზრისით, რომ უკვე ტურისტული ობიექტის ფლობელები, მენეჯერები და ასე შემდეგ როგორ მართავენ, ასე ვთქვათ, მათ პასუხისგებლობაში არსებულ კონკრეტულ ობიექტს, ან სასტუმრო იქნება, ეს რესტორანი იქნება, კაფე თუ ასე შემდეგ. მოხდა თუ არა ამ შემთხვევაში ტექნოლოგიები ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, დაზოგვის იმაში, რამდენად პრიორიტეტულად აღიქვამენ ინვესტორები, რომ ამ მიმართულებაში ჩადონ ფული და კონდეთ გამართული საოპერაციო სისტემები და რეალურად IT. ამ შემთხვევაში ბიუჯეტის შემთხვევაში საქმე ცოტა სხვანაირად არის. იქიდან გამომდინარე, რომ ეს უფრო სიღრმისეულ კვლევას მოითხოვდა პრიორიტეტების თვალსაზრისით, ანუ სხვადასხვა ობიექტებს პრიორიტეტები სხვადასხვანაირად აქვთ დალაგებული. შესაბამისად, ჩვენ ცალსახად იმის თქმა, რომ აუცილებლად ეს არის მთავარი საკითხი, რომლის გამოც შეიძლება დაფიქრდნენ და გადავიდნენ აი ასეთი ტიპის მართვაზე, ეს არ არის თავარი საკითხი, ანუ ეხლა ძირითადი ყურადღება ექცევა მაინც მომხმარებელი რას ამბობს და მომხმარებლის მიერ გამოთქმულ აი კმაყოფილების თუ უკმაყოფილების მიზეზებს. ეს უფრო ნათელი და ცხადია, ასე ვთქვათ, საერთაშორისო თვალთახედვითაც ადვილად ჩანს. თვითონ მომხმარებელი როცა ესაუბრება ხელმძღვანელ, ასე ვთქვათ, მფლობელებს და გამოთქმას პრეტენზიას ადვილად ჩანს და ზოგადად ადვილად და ბოლოს რამე გაჩნიათ რეალურად ამ
გამოწვევებს როგორ უნდა მოერიოს? დიახ, ასოციაცია მუშაობს იმ მიმართულებით, რომ ეს პირველი ნაწილი იყო კვლევის ნაწილი, სადაც ჩვენ უკვე გაცილებით დეტალური ინფორმაცია გვაქვს და ამის მიხედვით უკვე ჩვენ ვიწყებთ მუშაობას საერთაშორისო ვენდორებთან, მომწოდებლებთან, რომლებიც არიან ამ გადაწყვეტილებების, ასე ვთქვათ, მწარმოებლები და სხვადასხვა ქვეყანაში გააჩნიათ სხვა ტიპის გამოცდილება. ამიტომ ჩვენ ორი მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. ერთი არის ის, რომ საერთაშორისო გამოცდილება, მაგრამ მეორე არის ლოკალური გამოცდილება, რომ არის ობიექტები, სადაც ეს საკითხები ძალიან კარგად არის დარეგულირებული და კარგად იმართება, შესაბამისად, მათ აქვთ უკვე ცოდნაც და გამოცდილებაც, იციან შედეგის ფასი, ანუ ზუსტად მაგაზეა ის აგებული ფინანსური სარგებელი, რომ მათ უნდა დაინახონ იმის უკუგება, რომ თუ თქვათ ეს გააკეთებენ $1 ინვესტიციას, რამდენი შეიძლება. მე დარწმუნებული ვარ, რომ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებასთან ერთად კერძო სექტორი და საჯარო სექტორიც ჩაერთვება ამ პროცესში ძალიან აქტიურად ასოციაციასთან ერთად. მე მადლობა მინდა მოგიხადოთ თორნიკე დღეს სტუმრობისთვის, ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოწურულია და გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკა. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მაიას და მოინდეს, მადლობა მის სტუმარს საინტერესო თემის გაშლისთვის. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით და გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს, თუმცა საქმიანი დილა დღეისთვის დასრულებულია. ხვალ ზუსტად 8-ზე და პირველზე დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. იქამდე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები უკვე ქალების ნარატივით გააგრძელებენ თეოპირულში მაუწყებლობას. ეს უკვე 11 საათს და აუცილებლად უნდა დაელოდოთ საქმის კურს ზუსტად 3-ზე ბექა ბაციკაძესთან ერთად. ხვალამდე ბედნიერ დღეს გისურვებთ.